მშვიდობის ყველას. ვიწყებთ საქმიან დილას, მოვუწყებლობთ Pirvelიდან. და პირველი ინფორმაცია, რომელიც აისეთმა საქართველოს ეკონომიკური სტის შესახებ გამოაქვეყნა, ეხება იმას, რომ მან ეს პროგნოზი შეამცირა. აისეთი წლის მესამე და მეოთხე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის 5.9%-იან ზრდას პროგნოზირებს, აპრილში კი პროგნოზი 6%-ს აჭარბებდა. ამასთან აისეთი წლიურად საქართველოს ეკონომიკის 5.3%-იან ზრდას ვარაუდობს, დადებითი მოლოდინის მიზეზად საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ საქართველოსთვის გაზრდილი პროგნოზი სახელდება. ასე მაგალითად ADB-მ აზიის განვითარების ბანკზე ასაუბარი საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2017 წელს 4.2%-მდე გაზარდა. სავალუტო ფონდმა სულ რამდენიმე დღის წინ 4.3%-მდე ADB-ის გაზრდილი პროგნოზი მიზეზებს შორის დასახელებულია გაზრდილი ხარჯები ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ტურისტების დინამიკა, გაზრდილი გადმორიცხვები და ექსპორტის შესაბამისი სტატისტიკა. ამასთან აისეთი აღნიშნავს, რომ ეკონომიკური ზრდის ეკონომიკურ ზრდაზე დადებითად მოქმედებს საგარეო ვაჭრობის ფაქტორიც. მეორე კვარტალში ეკონომიკური ვითარება რეგიონში გამოცოცხლებულია. საქართველოს მეზობელი ქვეყნებიდან ეკონომიკის შემცირებას რეალურად მხოლოდ აზერბაიჯანი განიცდის და ამას Forbes-იც ადასტურებს. Forbes-ი აქვეყნებს ანალიტიკას 2017 წლის მეორე კვარტალში ეკონომიკური ზრდა ჩვენ რეგიონის ქვეყნებში იყო შემდეგი. სომხეთის ეკონომიკა არის გაზრდილი 5.5%-ით, აზერბაიჯანში არის 1%-იანი კლება ეკონომიკაში, საქართველოს ეკონომიკა 4.7%-ით იზრდება, რუსეთის ეკონომიკა 2.5%-ით და თურქეთი 1.3%-ით ასევე ზრდაშია. აისეთი ასევე აღნიშნავს, რომ არასაბანკო დეპოზიტებში დოლარიზაციის მაჩვენებელი წლიურად შემცირებულია, რასაც მცირე, მაგრამ მაინც პოზიტიური ეფექტი აქვს ჯამში მთლიან შიდა პროდუქტზე. აი ამ ფონზე გუშინდელ მთავრობის ხმაზე გიორგი კვირიკაშვილმა საქართველოს ეკონომიკური ზრდა პოზიტიურად შეაფასა და სავალუტო ფონდის მისიის პირველი მიმოხილვის დასრულების პოზიტიური შედეგების გამოხმაურებისას აღნიშნა, რომ საქართველო გამოირჩევა ერთ-ერთი ყველაზე კარგი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით და ფისკალური მენეჯმენტის საუკეთესო ხარისხით. კვირიკაშვილმა თქვა, რომ საქართველოს ფისკალური მაჩვენებლები აბსოლუტურად იმ ჩარჩოებშია, რომელიც განსაზღვრული იყო, ხოლო ეკონომიკის რეალური ზრდის მაჩვენებელმა დაგეგმილს გადააჭარბა. საქართველოს ფისკალური მაჩვენებლები არის აბსოლუტურად იმ ჩარჩოებში, რა ჩარჩოებით ჩვენ მქონდა განსაზღვრული. ზრდის მაჩვენებელმა გადააჭარბა დაგეგმილს მოგეხსენებათ და ჩვენ წლის ბოლოსთვის ვემზადებით გვექნება უფრო მაღალი ეკონომიკის რეალური ზრდა, ვიდრე იყო დაგეგმილი. საქართველო ნამდვილად გამოირჩევა რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი ფისკალური მენეჯმენტის სისტემით. და ვიდრე ეკონომიკურ ზრდაზე საუბარს გავაგრძელებდე, მე დაგვირდით კიდეც, რომ ამ თემას, ანუ მავნებლების და ფაროსანის თემას არ მოგაკლებთ, რადგან მიმაჩნია ეს ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა დღევანდელობის. გუშინ გაჩვენებთ თუ რა ხდებოდა კანცელარიაში, მაშინ როცა გიორგი კვირიკაშვილი ამ განცხადებას აკეთებდა. მოკლედ მედიას მთავრობის კანცელარიაში მავნებელმა დიახ ამჯერად წერმა თუ უფრო სწორად ბაღლინჯომ კიდევ ერთხელ შეაწუხა, ერთი რაც დადასტურებულია, ეს მავნებელია. თვით აზიურმა ფაროსანამ ჩააკითხა კანცელარიის პრეს ბრიფინგების ოთახში, ასე რომ შეგიძლიათ დათქვეთ, მედია გუშინ გემრიალად გაახალისა ფაროსანას კადრებმა. მე მგონი გაცილებით მეტი ინტერესით იღებდნენ ფაროსანას, ვიდრე მომავალ ან შესაძლო რესპონდენტებს, რომლებიც პერიოდულად იკავებენ ტრიბუნას მთავრობის ხმის შემდეგ. ფაროსანაზე კიდევ გვექნება სალაპარაკო, ისევე როგორც ორფეხა მავნებლებზეც ეკონომიკურ ზრდას მიუბრუნდეთ ჯერჯერობით, დაგეგმილზე მაღალ ეკონომიკურ ზრდას ელოდება ფინანსთა სამინისტროს, კანცელარიაში ნათქვამი პარლამენტშიც გაიმეორეს, ამჯერად მედიასთან გიორგი კაკაურიძემ რეგიონალური პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტზე 2018 წლის ბიუჯეტის წარდგენისას განმარტა, რომ 2017 წლის 8 თვის მონაცემებით ზრდა 4.7%-ია, 4.7%-ია, რაც დამაიმედებელი პროგნოზის გაკეთების საშუალებას იძლევა.
ჩვენ გვაქვს 8 თვის მონაცემები უკვე, წინასწარი მონაცემები ეკონომიკური ზრდის 4.7%-ია, წინასწარი შეფასებით 8 თვის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, ჩვენ საკმაოდ გაზრდილი გვაქვს ექსპორტის, გაზრდილია სხვა მაჩვენებლებიც, რომელიც ეკონომიკაშია, კერძო ინვესტიციების დაგვაქვს. საერთაშორისო სავალიდო ფონდი წევრი ქვეყნების ეკონომიკური მაჩვენებლების მონაცემებს აახლებს, რომლის მიხედვით საქართველოს 2017 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 3.5%-დან 4.3%-მდე არის გაზრდილი. ფონდის ინფორმაციით 2017 წელს მსოფლიო ეკონომიკა გაიზრდება 3.6%-ით, განვითარებული ქვეყნების ეკონომიკა 2.2%-ით, ხოლო განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკა 4.6%-ით. 2016 წელს 2.7%-იანი ეკონომიკური ზრდის ტემპით საქართველოს მსოფლიო ქვეყნებს შორის 98 გახდათ, ასე იყო, ხოლო 2017 წლის პროგნოზის მიხედვით ჩვენ 52 პოზიციაზე გადმოვინაცვლეთ, მას შემდეგ რაც სავალიდო ფონდმა 4.3%-ზე დააკორექტირა ჩვენი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. შეგახსენებთ, ვისაც Forbes-G არ წაგიკითხავთ, რომ ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებლები ქვეყნებს შორის გახლავთ ლიბიაში და ეთიოპიაში. ლიბიაში ეკონომიკა 55%-ით იზრდება და ეთიოპიაში 8.5%-ით. ყველაზე მეტად კი ზარალდება და ეკონომიკა მცირდება ვენესუელაში და ეკვატორულ გვინეაში, შესაბამისად 12%-ით და 7.4%-ით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ რეგიონალური მასშტაბით ყველაზე მეტად პრობლემური ქვეყანაა ჩვენ სამეზობლოში, რომლის ეკონომიკური ზრდა ჯერ კიდევ მცირდება, ეს გახლავთ აზერბაიჯანი 0.9%-ით, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ 1%-იანი კლება არის აზერბაიჯანში ეკონომიკისა. გადავინაცვლოთ შემდეგ თემაზე. გუშინდელი ეთერი ფაქტობრივად ქართული ფეხბურთის დატირება გამოვიდა სარკასტულად ზაზა აბაშიძისთვის, ის ერთგვარად მაინც ინსპირაცია აღმოჩნდა მისთვის საიმისოდ, რომ Forbes-ისთვის თუ BMG-ისთვის ძალიან კარგი და რამდენიმე მასალა მოემზადებინა. მადლობა ზაზა აბაშიძის ამისთვის. ზაზა დღევანდელ ეთერში ჩემოგვიერთება, მაგრამ ამ ამბავს მის მოსვლამდე გაგაცნობთ. დაწუნებული ვარ, ახლა ყურებამდე იღიმის ამის შემყურე. ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის მძიმე ფაქტსაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ მაინც. საქართველოს ნაკრებმა მსოფლიოს წინა შესარჩევი შეხვედრებიდან ვერც ერთი მატჩი ვერ მოიგო. მაშინ როცა 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრით, ისლანდია მოსახლეობით ყველაზე მცირერიცხოვანი ქვეყანა გახდა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძველ საფეხბურთო ჩემპიონატში მიიღებს მონაწილეობას. მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრილი ყველაზე პატარა ქვეყნების ყველა დროის ტოპ 10-ული შემდეგნაირად გამოიყურება. ისლანდია 2018 წელი 340.000, პარაგვაი, ინფოგრაფიკაზე სულად გამოჩნდება, პარაგვაი 1930 წელს 860.000, 2006 წელს ტრინიდადი და ტობაგო 1.300.000, ჩრდილოეთ ირლანდია მეოთხე ადგილზეა 1958 წელს 1.400.000 მოსახლე, ქუვეითი 1.5 1982 წელს, არაბთა გაერთიანებული საემიროები 1990 წლის მონაცემებით 1.900.000 და ურუგვაი 1930 წელს კვლავ 1.900.000, სლოვენია 2010 წელს 2 მილიონი, ბოლივია 1930 წელი 2 მილიონი, იამაიკა 1982 წელი 2.600.000. იმედია გახსოვთ ჩვენი მოსახლეობის რაოდენობას და კარგადაც და ამას პერიოდულად თუ ეკონომიკაზე ცოდნითაც აამაღლებთ, გულისხმობ, რომ ერთ სულ მოსახლეზე რამდენი არის შემოსავალი, როგორ იზრდება იმ კონკრეტული ქვეყნის ეკონომიკა, ნახავთ, რომ ისლანდია, რომელიც არ ვიცი, მგონი 4ჯერ თუ 5ჯერ, შეიძლება მეტჯერაც არის მეტი, ვიდრე საქართველოს ეკონომიკა, ნებავთ ერთ სულ მოსახლეზე აბსოლუტურად ადეკვატურ და რელევანტურ შედეგებს აჩვენებს, მათ შორის ფეხბურთშიც. ფეხბურთზე დაარსდა ვარამს თუ Georgian Water and Power, ანუ თბილისის წყლის მომაგაგებელი კომპანია გაგვიქარვებდა, აი ამაზე რას წარმოვიდგენდი, მაგრამ ეს არის კომუნიკაციის უნარები, კრეატივი და გნებავთ არ ვიცი, ტექნოლოგიების მაქსიმალურად კომპანიის სასიკეთოდ გამოყენება. მოკლედ მე ამას საქმიანი დილის წამყვანის გარეშე არ და ვერ გავაკეთებ, ამიტომ 11 არს ნაკლები, ანა ლაპიაშვილი გვერდება, ანა დილა მშვიდობას.
წყალმომარაგების შეწყვეტისას შენი პირველი რეაქცია რა არის ხოლმე? დილა მშვიდობის გიორგი, ემოციებში დავსვი კითხვა. ემოციებს არ მოყვები. ალბათ ელი უბრალოდ შესაძლოა გამომდინარე Facebook-ზე სტატუსს წერ თუ არა, კიდევ ერთხელ საჯაროდ ვიტყვი, მაგრამ ძალიან რიტორიკული კითხვა გამოდის, მით უმეტეს რომ შენ ეს იცი. პრინციპში არა და ჩემი სოციალური ქსელის მეგობრებიც ამას ადასტურებენ, მაგრამ ადასტურებ რომ მაშინვე ვიწყებ ონლაინ ჩატში მოკითხვას, როდის აღდგება წყალმომარაგება და შესაბამისად GVP-ის ოპერატორები მუდმივად ხდებიან შემდეგ ამ კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩართულები დიალოგში, რომ აი და ამიტომაც ჩვენთვის საგანგებოდ ვიდეო GVP-ის არ გადაუღია ჯერჯერობით, მაგრამ აი მაგალითად, როდესაც Facebook-ის მოხმარებელმა თაკოს მოულაშვილმა აღმოაჩინა, რომ შუადღისას წყლის მიწოდება შეუწყდა Facebook-ზე წყლის მომარაგებელ კომპანიას მიმართა. ორთაჭალის ქუჩაზე 6 საათზე წყალი თუ არ იქნება, საკუთარ პოსტებზე პასუხს არ ვაგებ. აქ გაიღიმა თაკომ. 9-ზე გაკვეთილზე უნდა ვიყო. აი ესეთი სტატუსი იყო და მალევე მის სტატუსში გაჩნდა შემდეგი კომენტარი. თაკო, ნახე თქვენი მოწერილი. ცოტა არ იყო შეგვეშინდა კიდევაც. მაგრამ ჩვენ ავჩქარდით შემოკარგო. შესაბამისად, დაგეგმილზე ადრე ვასრულებთ სარემონტო სამუშაოებს. დაახლოებით 20-25 წუთში თქვენ მიიღეთ თქვენ კუთვნილ წყალს შემოკარგო და შესაბამისად მოასწრებთ ბანაობას შემდგომ. გისურვებ წარმატებას სწავლაში და დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ მოთმინებისთვის კარგად. ხო, ამ კომენტარს თაკოს პასუხიც მალევე მოყვა, რომ წყალი მოვიდა და ეს ერთადერთი შემთხვევა არ იყო. ივან ეკვწერს უსამართლობაა მთელი დღე რომ მუშაობ და საქმეზე დარბიხარ. მერე აბაზანაში შედიხარ, იხდი ონკანს ატრიალებ და ისაა წყალი წყდება. და ფშუქ კარგით რა. გამარჯობათ ივანე. მეწმულის ცხოვრებაში ბევრად მეტი უსამართლობებიც არსებობს. მაგალითად, დიდი ხნის წინ დამონტაჟებულ სისტემას დროთა განმავლობაში გამოცვლა ან სრულად შესვლა სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 24 საათი ვმუშაობთ ამ პრობლემის აღმოსაფრებლად, თქვენ მაინც პრობლემა გექნებათ. და მე მაინც გირჩევდით, სანამ აბაზანაში შეხვალთ და გაიხდით, ონკანი მოუშვით და შეამოწმეთ. დიდი მადლობა. უყურადღებოდ არც გალფის ვიცე-პრეზიდენტის ნინჩო ჯიბლაძის განსაკუთრებული სიყვარული დარჩა კომპანია GVP-ის მიმართ. გამარჯობა ნინჩო. მინდა გაცნობა, რომ ამ ქალაქში ადამიანებთან ერთად წყლის მიწოდების სისტემებიც იცვლება. მინდა ბოდიში მოგიხადოთ თუ აქამდე რამე გაწყენინეთ ჩემო. და იმედია ეს ვიდეო იქნება პირველი და უკანასკნელი, რომელიც მომზადდა სპეციალურად შენთვის ჩემო ნინჩო. ნინჩო ჯიბლაძე მგონი პირველი იყო, მაგრამ ნამდვილად არ იქნება უკანასკნელი, ვინც ბრძანა რომ ამ ვიდეოს შემდეგ კონფლიქტი მას და წყალმომარაგების კომპანიას შორის ამოწურულია. ვიდეოში მონაწილე კომპანიის ამ თანამშრომლების მიმართ საგანგებო შეკვეთები უკვე დაიწყო. სოციალური ქსელის პრეტენზიული მომხმარებლები იმასაც ითხოვენ, რომ წყლის გათვისვის შემთხვევაში მათთვის ჩაწერილი ვიდეოების გმირი კონკრეტული ადამიანი და პიროვნება იყოს. მოკლედ, მალე ალბათ იმასაც მოვესწრებით, რომ GVP-ის წყლის გათიშვის მოთხოვნით მიმართავენ, რომ მისმა წარმომადგენლებმა ვიდეო პასუხი დაუბრუნონ. აი ესე დღეში ვართ, რას არ მოესწრება კაცი ამ ქვეყანაში და ამ საუკუნეში. მართალი ხართ, მოდი ვნახოთ საქმიანი დილის დღევანდელი ანონსიც. ოქტომბრის დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი, თეიმურაზ გოქსაძე, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, galt taggart-ის საინვესტიციო კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი ნინო პაპავა, ზაზა აბაშიძის სტუმრები იქნებიან მარიამ ორჯონია, IDFI-ის კანონის უზენაესობის მიმართულების იურისტი, გიორგი ბაჯელიძე, შესყიდვების მონიტორინგისა და სწავლების ცენტრის ხელმძღვანელი, ესტუმრება რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის ზურაბ ალავიძე. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ასეა, დიდი და წარმომადგენლობით სტუმრიანობა გვაქვს თავრობიდან, ხედრობიდან, მეცნიერებისგანაც არ გვაკლია ყურადღება და ცხადია ჩვენი უმთავრესი და ის რაც გამოგვარჩევს ყველასგან, ყველაზე საქმიანები თქვენთვის საქართველოში. ჯერჯერობით საქართველოში ჩემო ბატონო და ეს არ არის მხოლოდ სიტყვა. საქართველოში გამორჩეულ და ყველაზე ხარისხიან ამბებს ვამზადებთ ბიზნესზე და ეკონომიკაზე და აი ამ ამბების ჯერიც დადგა.
ანაკლიის პორტის მშენებლობა დეკემბერში დაიწყება, მონიტორინგს ინფრასტრუქტურის სამინისტრო გაწევს ამ მშენებლობის პროცესისა. გარდა იმისა, რომ ველით პასუხს როდის გაიხსნება, თბილისის 23 მეტრო სადგური კითხვები ანაგლიაზე წელოდება ზურაბ ალავიძეს დღევანდელი საქმიანი დილის ეთერში. საქართველოს სნოუბორდის ჩემპიონატისთვის სამზადისშია 2023 წლის სათხილამურო და სნოუბორდის ფრისტაილ მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებაზე განაცხადი შევიტანეთ. წარმატებები საქართველოს. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მომავალ კვირას აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საბიუჯეტო პროექტს წარმოადგენს. რას უნდა ეყოს 4 მილიონი ლარი, რომელიც მავნებელთან საბრძოლველად 2018 წლის ბიუჯეტშია გათვალისწინებული. პრობლემა გაცილებით მასშტაბურია, ვიდრე 4 ან 40 მილიონი და იმედია ეს კარგად ესმით გადაწყვეტილების მიუღებთ. ანა, მიუხედავად ტრადიციული ჰედლაინებისა, იმედია კარქასიაძე დაგეყენა Georgian Water and Power-ის ვიდეო მიმართვებმა კონკრეტულ ადრესატებთან, თორე დარწმუნებულია, რომ ტრადიციულად უმაღლესი პილოტაჟით შეავსებ ჩემს მიერ გამოთქმულ ჰედლაინებს. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. GP-ს მადლობა ასეთი პრინციპში განწყობის შექმნისთვის, როდესაც წყლის უქოლობის შემთხვევაში განწყობები საკმაოდ დაძაბულია, თუმცა გუშინ ნამდვილად კარგად გავერთეთ სოციალურ ქსელში, მაშინ როდესაც სტატუსები მართლა გაჩნდა GP-ს მისამართი, რომ მაგალითად რატომ არ მოდიოდა ცხელი წყალი ან ასე შემდეგ. ოღონდ ვიდეო მიეძღვნათ. მოკეთ შესაძლოა თქვენი ახალი სამუშაო GP-ს თანამშრომლებს მიმართოს სწორედ ვიდეოებით კომუნიკაცია იყოს, მაგრამ ეს ცუდი არ არის. წარმატებებს უსურვებ მათ და რა თქმა უნდა იმ ადამიანებს, ვინც ამ სფეროში არიან დასაქმებულები. ჩვენ კი ბიზნესი ახლები გველოდება წინ. სტატისტიკის ვიწყებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლის იანვარ-სექტემბერში ქვეყნიდან საქართველოს 2.910.387 მოქალაქე გავიდა. 2.860.942 კი შემოვიდა. შესაბამის სტატისტიკურ მონაცემებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტი აქვეყნებს და მონაცემები იანვრიდან სექტემბრამდე პერიოდს ასახავს. შესაბამისად ამ მონაცემების თანახმად ქვეყნიდან გასული მოქალაქეთა რაოდენობა 49.445-ით აღემატება ქვეყანაში შემოსულ მოქალაქეთა რაოდენობას და ამავე სტატისტიკას თუ კარგად დავაკვირდებით, აღმოჩნდება, რომ 2016 წელთან შედარებით ქვეყნიდან გასული მოქალაქეთა რაოდენობა 13.1%-ით არის გაზრდილი, ხოლო შემოსულების რაოდენობა 12.7%-ით. გასული წლის განმავლობაში ქვეყნიდან გავიდა 2.563.442 მოქალაქე და შემოვიდა 2.538.414. ანაკლიის პორტის მშენებლობა კი დეკემბერში დაიწყება. ამ ინფორმაციის წყარო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძეა და ის ამბობს, რომ სწორედ მისი უწყება იქნება ის, ვინც მონიტორინგს გაუწევს მშენებლობას. და მისივე ინფორმაციით პორტამდე უნდა აშენდეს გზა და რკინიგზა, რომლის საპროექტო სამუშაოებიც უკვე მალე დაიწყება. ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის წარმომადგენლები კი ბიზნესმენებს შეხვდებიან და ანაკლიის პორტის პროექტს შესრულებულ სამუშაოებს და სამომავლო გეგმებს წარუდგენენ. შეხვედრაზე ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის დაწყების თარიღიც გამოცხადდება და პროექტს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებელი, ასევე დირექტორი და ანაკლია სითის დირექტორი წარადგენენ. ანაკლიის პორტის წარმომადგენლებს გადასახადის გადამხდელთა კავშირი უმასპინძლებს. საქართველოს 2023 წლის სათხილამურო და სნოუბორდის ფრისტაილის მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებაზე გააკეთა განაცხადი. ჩემპიონატისათვის საქართველოს მზადება ამ დროისთვის უკვე დაწყებული აქვს. ბაკურიანში, კოხტაგორასთან და მიტარფში საერთაშორისო სტანდარტების 4 სეზონიანი კურორტის აშენება ხდება Skin Sky Out-ის კონცეფციით, რაც ტრასებთან აპარტამენტებისა და სასტუმროების ინტეგრირებას გულისხმობს. პირველი ეტაპი კი 2018 წლისათვის სრულდება.
და აზიური ფაროსანა, რომელიც აქტუალობას არ კარგავს, მავნებლით გავრცელებული ზარალის განხილვამ აგრარულ საკითხთა კომიტეტზე ყუნში საკმაოდ ცხარე დისკუსია გამოიწვია. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის განმარტებები იმის შესახებ, თუ როგორ ვრცელდება მავნებელი და მის გასანადგურებლად რა თანხები იხარჯება, ოპოზიციის კრიტიკის საფუძველი გახდა. დეპუტატების აზრით, დღეს როცა მოსავალი ნულის ტოლია, მხოლოდ ფაროსანის პოპულაციის ეტაპებზე მსჯელობა საკმარისი არ არის და საჭიროა დაზარალებული მოსახლეობისათვის ზარალის კომპენსაცია, რაც არც 2017 წლის ბიუჯეტში და არც 2018 წლის პროექტში გათვალისწინებული არ არის. კონკრეტულად არის ძალიან მტკივნეული და ეს თხილის მოსავალი არ გვექნება მოსავალს თუმცა მოსახლეობას და თქვენ სიმართლე არ გითხარით, იმიტომ რომ ეს თემა არის აწეული სულ სხვა რამში და აზიურ ფაროსანას თავის პრობლემა ეყოფა, მაგრამ თხილის მოსავლიანობა, დაბალი მოსავლიანობა გამოწვეულია იმ სიდამალით, იმ ვირუსებით, იმ პრობლემით, რომელიც არის თხილში, რომელიც არავის არ ახარებს საქართველოში, მაგრამ აზიური ფაროსანა სანამ დააზიანებდა თხილს, თხილის მოსავალი მანამ არ იყო. მაშინ მასშტაბური კატასტროფის დროს სრულად ლეგიტიმურია კომპენსაციის მოთხოვნა, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც სამეგრელოს მოსახლეობა ფაქტობრივად შიმშილისთვის არის განწერული, არანაირი ზამთრის მარაგი ამ მოსახლეობას არ გააჩნია არც თხილის სახით, არც იმინდის სახით, არც ბაღჩეული მცენარეების სახით, არც ხილის სახით. შესაბამისად, ეს მოსახლეობა ითხოვს შველას უბრალოდ გამოზამთრების საშიშროების წინაშე დგას და მაშინ, როდესაც ბიუჯეტში და განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტში არის ისეთი უსარგებლო პროგრამები, რომლებსაც არანაირი შემოსავალი არ მოაქვს და ფაქტობრივად სოფლის მეურნეობის სექტორი არის უკვე 2 წელია წამგებიანი, 0%-იანი ზაქონდა 2016 წელს, 2017 წელს უკვე წამგებიანია ეს სექტორი. თუ შედეგი არ მოაქვს რაღაცა სახის პროგრამას, ეს პროგრამა უნდა შეწყდეს და უნდა იქნეს მიმართული იქითკენ, რომ მოსახლეობა ნახოს სარგებელი. რაც შეეხება სოფლის მეურნეობის მიმართულებით 4 მილიონი არის გამოყოფილი და ხა ამაზე კიდე გეტყვით. წლევანდელს აი ხა ზაფხულის პერიოდში ჯერ გამოიყო 7 მილიონი, მერე გამოიყო 9 მილიონი, სულ გამოიყო 16 მილიონი და რა პრობლემები მოაგვარა ამას ხედავს მთელი საქართველო. არა მარტო სამეგრელოში მოგვარდა ეგ პრობლემა. ეს გადმოვიდა იმერეთში, გურიაში და უკვე თბილისშიც ფაროსანა ფართოდ არის სამწუხაროდ წარმოდგენილი. სამწუხაროა ეს ალბათ აღმოსავლეთსაც გადაედება, რომელიც ყურძნისთვისაც დამაზიანებელი იქნება, იმიტომ რომ სამეგრელოში ფაქტიურად ფაროსანამ არა მარტო თხილი, სიმინდი გაანადგურა, ხილი, კენკროვანი საკვების მოყვარული არის ფაროსანა, ესე დავარქვათ და კომში, რა ვიცი, მსხალი, ვაშლი, თუ რამე იყო, ყველაფერი გაანადგურა. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მომავალ კვირას უკვე აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საბიუჯეტო პროექტს წარადგენს. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ განაცხადა. მისი ინფორმაციით, მთავრობა მავნებლის გასანადგურებლად თანხების მობილიზებას სწორედ დონორების დახმარებით შეეცდება. აზიურ ფაროსანას წინააღმდეგ გასატარებელი ღონისძიებებისათვის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში 4 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ჩვენ როდესაც დღევანდელ ბიუჯეტს ვიხილავთ, იქ ფაროსანის თემა შემიძლია ვთქვა, რომ პირობითია, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს დამუშავებული აქვს პროექტი, დაახლოებით 4 დღეში, ანუ მომავალი კვირის სამშაბათ ჩვენ გვაქვს დონორთა დიდი საკოორდინაციო საბჭო, სადაც განვიხილავთ ბევრად უფრო დიდ ბიუჯეტს, ვიდრე მიმდინარე წელს დაიხარჯა. მე არ მინდა წინასწარ მოვლენებს გავუსწრო, ჩვენ ვცდილობთ, რომ ხარჯები, რომელიც აზიურ ფაროსანასთან იქნება დაკავშირებული, გაწეული იქნას არა ბიუჯეტის მიერ, არამედ დონორების მიერ. C ჰეპატიტის უფასო პროგრამით 36,000-ზე მეტმა პირმა ისარგებლა, განკურნების მაჩვენებელი კი ამ დროისთვის 98%-იანია. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით, პროგრამაში 43,000 პირია დარეგისტრირებული, საიდანაც ამ დროისთვის მკურნალობაში 41,000-ია ჩართული. მიმდინარე წელს C ჰეპატიტის პროგრამის ბიუჯეტი 15 მილიონი იყო, რაც შეეხება მომავალ წელს 2018-ში ეს თანხა სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება და არანაკლებ 16 მილიონი უნდა შეადგინოს.
კომპანია კადევენ არჩევნების გადამუშავების ქარხნის მშენებლობის დაწყების ახალ თარიღთან დაკავშირებით ნოემბრის ბოლოს ასახელებს. კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს სატენდერო საკითხზე მუშაობა, თუ რომელი კომპანია აშენებს საწარმოს. მისივე თქმით, საწარმო ობიექტების განსაკუთრებით მსგავსი ტიპის რთული ობიექტების მშენებლობის გამოცდილება საქართველოში ცოტა კომპანია აქვს და ალბათ ასეთი დაახლოებით 4 ან 5-ია. იზოლაციო თიხოვანი ფენით, გეომემბრანითა და გეოტექსტილით. საიზოლაციო ფენები უზრუნველყოფს ნიადაგისა და მიწისქვეშა წყლების დაცვას დაბინძურებისაგან. პირველი ქართული ვისკი ჯიმშერი პირველი ოქროს მედლის მფლობელი გახდა კონკურსზე The Global Travel Retail Spirits Masters. ჯიმშერ ბრენდის კასრში და ჯიმშერ წინანდლის კასრში ვერცხლის მედლები დაჯილდოვდა. ჯიმშერის აფერავის კასრში კი მთავარი ჯილდოს ოქროს მედლის მფლობელი გახდა. ვისკი ჯიმშერი მსოფლიოს საუკეთესო ალკოჰოლური სასმელების ათეულში მოხვდა ამ ჯილდოს შემდეგ. 2017 წლის ივლისში მასწავლებელთა საგნობრივ გამოცდაზე დარეგისტრირებული პედაგოგებიდან საშუალოდ 30% გამოცდაზე არ გამოცხადებულა. როგორც გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრის მიერ ბიზნეს მედია საქართველოსთვის მოწოდებულ დოკუმენტაციიდან ირკვევა, მაგალითად ქართული ენისა და ლიტერატურის ჩაბარების სურვილი 932-მა პირმა გამოთქვა, თუმცა მათგან გამოცდაზე 592 იყო გამოცხადებული. 1014 პირი დარეგისტრირდა მათემატიკის გამოცდაზე, საიდანაც 376 არ მივიდა. 1103 პედაგოგმა გაიარა პირველადი რეგისტრაცია ისტორიის გამოცდისათვის, საიდანაც 704 არ მისულა, 399-მა კი მონაწილეობა გადაიფიქრა. აღსანიშნავია, რომ გამოცდაზე გასული პედაგოგების მინიმალური კომპეტენციის ზღვარი 2017 წლის 14 მარტის მინისტრის ბრძანებით დადგენილი არ ყოფილა. ბიზნეს სიახლეების ამ ნაწილის შემდეგ უკვე დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვით გიორგი დაგუბრუნდეს და სულ რამდენიმე წამში მოვისმენთ ინფორმაციებს. დოლარი გამყარდა გუშინ. ვაჭრობისას იგი 2 ლარი და 58 თეთრი ღირს გამყარდა ევროც, 2 ლარი და 93 თეთრად შეძლებთ ევროს შეძენას, გამყარებულია თურქული ლირა 67 თეთრი ფასობს და ფუნტ სტერლინგის შესაძლებლად 3 ლარი და 27 თეთრი დაგჭირდებათ. ჯერჯერობით შორსა ვართ საქართველოს იმ გადაწყვეტილებისგან, რასაც ახლა გაგაცნობთ, მაგრამ შვედია, რომელიც სოფლიოში, შვედეთი, რომელიც სოფლიოში გამორჩეული ქვეყანაა, ინოვაციების დანერგვის მიმართულებით, ხშირად გვეკონკურენტება კიდეც. მაგალითად, ბლოკჩეინის მიმართულებით ძალიან დიდი მარულა იყო ატეხილი. გეგმავს, რომ ქაღალდის ფულზე საერთოდ არ ითქვას და სრულად გადაერთოს საბარათე სისტემაზე, სხვადასხვა მობილურების დახმარებით. ამ გეგმის განხორციელებისთვის 2023 წელია დასახელებული, თუმცა წინასწარი ვარაუდით ქეშის მიღება კიდევ რამდენიმე წელი გაგრძელდება, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ქაღალდის ფული საერთოდ გაქრება და ხმარებიდან იქნება ამოღებული შვედეთში. ამაზე გადაჭრით პასუხი საკმაოდ რთულია ამ ეტაპზე, მაგრამ ვარაუდისთვის საკმაოდ ბევრი არგუმენტი არსებობს. შვედეთის საცალო გაყიდვების ბიზნეს ოპერატორების გამოკითხვით გაირკვა, რომ დაახლოებით 9 2025 წლისთვის ქაღალდის ფულზე უარესთმას ისედაც ბუნებრივად აპირებს და ხდება. ამ დროისთვის კი საცალო ბიზნესის წარმომადგენელთა 97%-ის ანაზღაურების ფორმად ქეშის მიღებას უშვებს, თუმცა გადასახადებს მხოლოდ 18% ანუ რეალურად სხვა დანარჩენი მთლიანად თავიდან ბოლომდე საბარათე ანგარიშწორებაა. კარგი, გავიდეთ ამინდის პროგნოზზე და შემდეგ უკვე მალე დაგიბრუნდებით სხვა თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
გარემოს ეროვნული სააგენტო დღევანდელი დღისთვის იტყობინება, რომ საქართველოში ამით განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალექოდ დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში უნალექო დღე იქნება, უმეტესად 20 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც ბათუმში, თუმცა აქ შესაძლოა იყოს მცირე წვიმა. ქობულეთში ასევე მცირე წვიმაა მოსალოდნელი და ასევე 20 გრადუსი, ისევ როგორც ქუთაისში, თუმცა აქ წვიმას არ ველოდებით. ზუგდიდშიც 20 გრადუსი იქნება, ოზურგეთში კი 19 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 18 გრადუსია მოსალოდნელი და გორში 19. ცხინვალში ასევე 19 გრადუსი იქნება, მაქსიმალური ტემპერატურა, მარნეულში 20, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში შესაძლებელი არის, რომ მცირე წვიმა იყოს და 17 გრადუსი არის მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომში 18 გრადუსია ნავარაუდავი, ბაკურიანში 13 და აქაც შესაძლოა იწვიმოს. ახალქალაქში 12 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა და დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს მცირე წვიმა. სტეფანწმინდაში 11 გრადუსი იქნება, თელავში 20 გრადუსი დაფიქსირდება და საღამოსკენ შესაძლოა აქაც იწვიმოს. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 20 გრადუსი. მადლობა ანას, ველით მას ჩვენ ძირითად წამყვანების ძირითად ლოკაციაზე და სულ გავაგზავნებთ უკვე საუბარს კონკრეტულ სტუმრებთან და თემებით. თქვენ უკვე ანონსის საქმის კურსში ბრძანდებით. დაგველოდეთ, სულ მალე გიორგი კეპულაძე იქნება ჩვენთან პირდაპირ ეთერში. რეკლამის ზღვა ტელევიზორზე. ეროვნული ბანკის ცნობით, კომერციული ბანკების საკრედიტო დაბანდებების მოცულობა, მათ შორის არარეზიდენტებზე გაცემული სესხებით, 2017 წლის აგვისტოში 183 მილიონ 7,000 ლარით გაიზარდა. წლის 1 სექტემბრისთვის კი ჯამში საკრედიტო დაბანდების მოცულობა 19 მილიარდ 200 მილიონი ლარი შეადგინა. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 79 მილიონ 800,000 ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა გაზრდილია 104 მილიონი ლარით. რამე ციფრის ნახევარზე რა ციფრა? ეს ბოლო სტატისტიკური მონაცემებია და ესეც ცხადყოფს, რომ საქართველოში სესხებზე მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება. შესაბამისად, ამ სერვისის მიმწოდებელი კომპანიებიც მატულობს. კრედიტით ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს, თუმცა შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, რომ არსებობს სესხის ხანდაზმულობის ვადა, რომლის ამოწურვის შემდეგაც კრედიტორს მის გადახდაზე უარის თქმის კანონიერი უფლება აქვს. ამას დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი კარგად მოისმინა და დაიმახსოვრებდა, მაგრამ განმარტებებიც უნდა მოვისმინოთ. სესხის ხანდაზმულობის შესახებ კანონის მოქმედებაზე გავაგრძელებთ საუბარს გიორგი კეპულაძესთან, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი საქმიანი დილის სტუდიაშია. გიორგი, მოგესალმებით. შენთვის კარგად ნაცნობ გარემოში. მადლობა დილიდან რომ ხარ ჩვენთან ერთად. დარწმუნებული რომ რაც აღნიშნე რომ ბევრი დაიმახსოვრებდა, ეხა იმას რომ შეუძლიათ ხანდაზმულობის ვადა სესხი არ გადაიხადო, ამას იმახსოვრებენ ადვილად. ხო, ეს ყველასთვის მისაღები ამბავია. რა შემთხვევაშია და რის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ სესხის არ გადაახდის შემთხვევაში, თუნდაც ხანდაზმულობის შემთხვევაში, როცა უკვე ვადა გასული. დიდი მადლობა რომ დაინტერესდა. რამდენი ხანია ეს ვადა? კი ბატონო, დიდი მადლობა რომ დაინტერესდა ამ საინტერესო თემით. ბოლო ხანს მედიაში ძალიან ხშირად ვრცელდება სხვადასხვა ინფორმაცია ამ მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენს ორგანიზაციაშიც არის კითხვები მომხმარებლის, კი რეკავენ აინტერესებთ რეალურად რა არის. რეალურად რა თქმა უნდა, ყველა ხელშეკრულებას, მით უმეტეს თქვა საბანკო ხელშეკრულებას არეგულირებს სამოქალაქო კოდექსი. შესაბამისად, ხელშეკრულების დასრულების ვადიდან 3 წლის შემდეგ ამ 3 წლის ვადაში თუ არ გვიჩივლეს, ანუ არ მიმართეს აღსრულების რაიმე ფორმას, სასამართლოს ან პირდაპირ აღსრულების წესს გააჩნია რა წერია ხელშეკრულებაში, მაშინ დასრულების ვადიდან 3 წლის შემდეგ შეუძლია თქვა ბანკს შეიტანოს არჩევი სასამართლოში, მაგრამ ჩვენ თუ დავწერთ შესაგებელს, ანუ სესხებელი ვინც არის, რომ ხანდაზმულობის ვადა სესხის უკვე გასულია, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა საქმის განხილვა ჩერდება და ჩვენ შეგვიძლია აღარ გადავიხადოთ რა თქმა უნდა ეს სესხი, რადგან ყველანაირი ხანდაზმულობის ვადა გასულია.
კიდევ ერთხელ გამმართავ. მაგალითად თუ ავიღეთ 2016 წლის დასაწყისში სესხი და სრულდება ის 2017 წლის ბოლოს, 2017 წლის ბოლოდან ანუ 2020 წლიდან იქნება უკვე ხანდაზმულობის ვადა გასული. და არა 2016 წლიდან, ანუ 2016 წლის შუიდან სიტყვაზე, როდესაც ვერ მოვახერხეთ ამ სესხის გადახდა. ამიტომ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეხლა ჩვენ რაღაცას დაველოდოთ, უიმოდი არ გადავიხდი, ვადა გავა, მე 3 წელი ვიღაც დამელოდება, ეს როგორც წესი არ ხდება, ძალიან იშვიათია შემთხვევა, რომ ხანდაზმულობის ვადა გავიდეს, როგორც წესი სესხის დასრულებიდან 3 წელი საკმარისი ვადაა ფინანსური ინსტიტუტისთვის იმისთვის, რომ მან გიჩივლოს, თქვათ, რაღაც ახსულების სხვადასხვა ღონისძიებებს მიმართოს, შესაძლოა ამის იმედად ყოფნა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. თუმცა ჩვენი ორგანიზაციის მაგალითიდან გამოვალ ისე გვაქვს შემთხვევები, როდესაც თქვათ, აი 2007-2008 წლებში, როდესაც მართლაც ბუმი იყო სესხების გაცემის, მით უმეტეს რაღაც წვრილი სესხების გაცემის ბუმი იყო, როგორც სამხარებლო სესხების, ასევე საკრედიტო ბარათების, ძალიან არის შემთხვევები, როდესაც თქვათ, აი ამ წლების განმავლობაში არავინ არ შეხმიანებია ადამიანებს, რომლებსაც რაღაც პრობლემა წარმოექათ ომის შემდეგ კრიზისის დროს და ვერ იხდიდნენ რაღაც გავიდეს 7-8 წელი. ასეთი ადამიანები გვეკითხებიან, თქვათ, ჩვენ შემთხვევაში რა ხდება? ჩვენ ვიხედებით ხელშეკრულებაში და ხშირად სხვათა შორის არის, როდესაც ეს არის საკრედიტო ბარათებთან დაკავშირებული მაგალითად. ხო, საკრედიტო ბარათები განსაკუთრებული შემთხვევა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ულიმიტოდ არის მოქმედებაში. ანუ რამდენჯერაც არ უნდა დაფარო, მეორე დღეს შეგიძლია ახლიდან გამოიტანო გარკვეული თანხა. სამწუხაროდ ადამიანები ხშირად აქ უყურებენ საკრედიტო ბარათის ვადას. ამას არანაირი კავშირი, ანუ კავშირი როგორ არ აქვს, მაგრამ თავარი ეს არ არის. ის რომ ბარათის ვადა გადის, არ ნიშნავს, რომ სესხი დასრულდა. როგორც წესი, ეს არის მთელი სიცოცხლის ანგზნებთ, ანუ 40 წლის, ანუ 20 წლის ვადით საკრედიტო ხაზი იხსნება. სიტყვაზე 3000 ლარიანი საკრედიტო მოგდის ხო მესემესები სხვადასხვა ბანკების კარო, თქვენ დაგიმტკიცოთ რაღაც ბარათი. დიდი ფეიერვერკებით და საზეიმოდ. ხო, საჩუქრად. ხო, უპასუა. ხო, 3000 სიტყვაზე, 3000 ლარიანი. ეს 3000 ლარიანი ლიმიტი ნიშნავს, რომ ჩვენ ეს 3000 ლარი გვაქვს თითქმის მთელი ცხოვრება, სანამ ჩვენ ჯერ არ გავხსნით, ამან თუ გავხსნით, უკვე გვაქვს ეს ლიმიტი და ეს შეიძლება გაგზელდეს უსასრულოდ. ის რომ ბარათს და გავიდა ან ჩვენ დავჭერით და აღარ გვინდა ეს ბარათი და გადავაგდეთ, არ ნიშნავს რომ ანგარიშის დაიხურა. აქ მივიდივართ ისევ იმასთან, რომ საკრედიტო ბარათის ხელშეკრულების შემთხვევაში იქ ჩაწერილია, რომ ხელმოწერიდან ამოქმედება და არის ეს გრძელდება უსასრულოდ. ამიტომ ამას რა თქმა უნდა ხანდაზმულობის ვადას ასეთი ტიპის საკრედიტო პროდუქტზე ვერ დავითვლით, ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ. და თუ გადავწყოთ, რომ ბარათი დაუჭრათ, ანუ მაგალითად რომც არ გვინდოდეს ბანკის გადაგდება, ეგრეთ წოდებული და გადავიხდით ვალს, აუცილებლად მივიდეთ და დავხუროთ ანგარიში, რომელიც ამ შემთხვევაში ამ საკრედიტო ხაზთან დაკავშირებით ქონდა კონკრეტულ ბანკთან გაფორმებული. ხო, ბარათის დაჭრა არ ნიშნავს ანგარიშის დახურვას. უნდა მივიდეთ ბანკში და დავხუროთ ანგარიში. და ბოლო თეთრამდე შევამოწმოთ იმის რომ მე საურავებმა არ გაზარდოს სესხი. და მაგრამ თუ თქვათ არ გადავიხადეთ, გავიდა ვადა 3 წლიანი, არც გვიჭრა, არც არაფერი გვაქვს დაყადაღებული და აი შეგვჭა 1000 ლარი 5 ამდენიც არის, მოკლედ ეს შეგვჭა გადასახდელი. მე არაფერი არ ხდება? ხო, ასე მარტივად არ არის, რა თქმა უნდა, არ გადავიხადეთ და ბედნიერად ვაგზავნებთ ცხოვრებას, სამწუხაროდ ესე არ არის. დიდი ალბათობით არ შეგვჩება. ხო, ანუ არავინ არ უნდა დაელოდოს ამ ხანდაზმულობის ვადის გასვლას, მაგრამ ეს უნდა გაითვალისწინოს, რომ არსებობს იურიდიულად მას ამის უფლება, რა თქმა უნდა, აქვს, მაგრამ აუცილებლად პირველ რიგში აღნიშნე, რომ შესაძლებელს თუ არ დავწერთ, ჩვენ სასამართლოს თუ არ მიუთითეთ, რომ ხანდაზმულობის ვადა გასულია, რა თქმა უნდა, ფინანსურ ინსტიტუტსაც აქვს ჩივილის უფლება და სასამართლოსაც აქვს უფლება განიხილოს ის თვითონ არ არის ვალდებული, რომ ეძებოს რა ვადებია გასული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა მიუთითოთ შესაძლებელი აუცილებლად უნდა დავწეროთ ეს მარტივად იწერება და მარტივი იურიდიული კონსულტაციის შედეგად შესაძლებელი ხმ მე ჩვენ იურისტი არ ვარ, მაგრამ იურიდიული კონსულტაციის შედეგად შეუძლიათ დაწეროთ. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ თუ არ ვზრუნავთ იმაზე, რომ ჩვენ როგორი საკრედიტო ისტორია გვექნება, შეძლებთ თუ არა მომავალში სესხის აღებას, მაშინ რა თქმა უნდა შეგვიძლია არ ვინერვიულოთ იმაზე, რომ რაღაც თანხა შეგვჭა ჭყალებში, რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ ამით ვიფუჭებთ ურთიერთობას ფინანსურ ინსტიტუტებთან, როგორც წესი ბანკები ერიდებიან ასეთი კლიენტების მომსახურებას, რომლებიც შეიძლება მე მოვალეთა რეესტრში აღმოჩენ, იქიდან არავინ არ ამოიღებს ამ ადამიანს, სანამ ეს დავალიანება და ეს ნეგატიური ჩანაწერი კრედიტ ინფოში იქნება მუდმივი და ეს present continuous ხო. უბრალოდ present indefinite და აწყვეტ დაუსრულებელი ჩანაწერი სანამ იქნება, აი ეს სამწუხაროდ შეიძლება ჩვენ სესხი ვერ ავიღოთ. არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როცა წლების შემდეგ ვთქვათ, იგი რაღაც ან მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ უფრო ონლაინ სესხების კომპანიამ შეიძლება მისცეს ისეთ ადამიანს, ვისაც ძველი დავალიანება ჰქონდა, თუნდაც ხანდაზმულობის ვადა გავიდა. თუმცა რა თქმა უნდა, დღეს სამწუხაროდ სესხის გარეშე ბიზნესის და მით უმეტეს ვთქვათ რაღაცა შენაძენის ყოველდღიურობაში გვჭირდება, ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ. თუმცა
უნდა ვიცოდეთ, ანუ ორივე მხარე. მე არ მინდა რომ ვიღაცა შეცდომაში შევიყვანოთ და ჩემი მიზანი არ არის რაღაცა პოპულისტური პოლიტიკური დაპირებების გაცემა, რომ სესხები არ გადაიხადოთ ხალხო და გეპატიებათ ყველა 3 წლის მერე. სამწუხაროდ შეიძლება იმ 3 წლის ვადაშიც მოგვაკითხონ და 3 წლის შემდეგაც ჩვენ ვიფუჭებთ საკრედიტო ისტორიას, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე რაღაცა 1000 ლარის შერჩენა. თუნდაც ჩემი აზრით ეს უფრო მნიშვნელოვანია, ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ზოგადად მნიშვნელოვანია, რომ საქმიანობას აიღოთ მაგათაც სესხის დაფარვის, ეს შეასრულოთ და სესხები გადაიხადოთ და ეცადოთ ისეთი ვალდებულებები აიღოთ, რომელსაც შეასრულებთ. რაღაცა სხვა ვალდებულებებთან დაკავშირებით გონია, რომ ძირითადად არის ხოლმე. კარგი, მე მგონი ეგ არის. მადლობა გიორგი სტუმრობისთვის. ანა მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ბოლომდე ვერ ჩავერთე, მაგრამ მადლობა გიორგი აკულაძის სტუმრობისთვის, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი სტუმრობდა ეთერში. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე მეორე ბლოკით საინფორმაციო ბლოკით ეკონომიკაზე და ბიზნესით. მოგრაგებო. ოპოზიცია მთავრობას საბიუჯეტო პრიორიტეტებს უწუნებს 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე. ირანთან საბანკო ტრანზაქციების აღდგენის მექანიზმის შექმნას დაახლოებით 2 თვე დასჭირდება. და საქართველოს სასტუმროების ბაზარს 2017-2019 წლებში 208 განთავსების ობიექტი დაემატება. 12700 ოთახითა და თითქმის 22000 ახალი საწოლი ადგილით. Google Apple-ს 9 მილიარდ დოლარად ყიდულობს. აი ამ სათაურით გამოქვეყნებულმა ინფორმაციამ Dow Jones-ის ინდექსზე სერიოზული გავლენა იქონია. მცდარი ამბები, რომლებიც გავლენას აქციების ფასზე ახდენენ, ყოველთვის ბოროტი მიზნებით ან ჰაკერების მიერ არ ვრცელდება. იშვიათად, მაგრამ შეცდომები მაინც მოძდით ხოლმე მათ შორის სერიოზულ სააგენტოებსაც. 10 ოქტომბერს სააგენტო Dow Jones-მა გამოაქვეყნა ინფორმაცია ალფაბეტში შემავალი კორპორაცია Google-ის 9 მილიარდ დოლარად Apple-ის მიერ შეძენის შესახებ. სხვადასხვა Apple-ის საბაზრო ღირებულება Forbes-ის მიხედვით 805 მილიარდ დოლარს აჭარბებს უკვე და ხოლო თავად ალფაბეტის საბაზრო ღირებულება შედარებით მცირედით არის წარმოდგენილი, თუ არ ვშტები 678 მილიარდი დოლარია. მოკლედ, მას შემდეგ რაც ბაზარზე ვაჭრობა გაიხსნა, სულ რამდენიმე წუთში Dow Jones-ის ვებზე გაჩნდა ახალი ამბები სათაურით, რომ ინტერნეტ გიგანტებისგან Google 9 მილიარდ დოლარად Apple-ს ყიდულობს. Google-ში ამბობენ, რომ შეთანხმება უკვე ხვალ გაფორმდება და IT გიგანტები Google და Apple ერთიანდებიან. Dow Jones-ზე ამ გავრცელებული ყველა ინფორმაცია მოგვიანებით კი არა დაახლოებით 3-4 წუთში მალევე წაიშალა. სააგენტოში ბოდიშიც მოიხადეს და აღნიშნეს, რომ მასალა ტექნიკური შეცდომის გამო გავრცელდა და არა ჰაკერების ჩარევით. ამერიკულმა ტელეარხმა CNBC-მ გავრცელა კიდეც ინფორმაცია, რომ კონკრეტული დროის მონაკვეთში გავრცელებული ინფორმაციისთვის მომხმარებლებს ყურადღება არ მიექციათ და არსებობს მოსაზრება, რომ ასეთ გამოცდილების მქონე საინფორმაციო სააგენტოების შეცდომას არ დაუშვებდნენ და შესაძლოა მცდარი იყო თანხის ოდენობა, მაგრამ ის რომ ხანძარი კვამლის გარეშე არ ჩნდება, ანუ IT გიგანტების შესაძლო გაერთიანება მოხდეს, ამაზე ცალკეული ექსპერტები ეჭვებს ადასტურებენ. ამასობაში NASDAQ-ის ბირჟაზე აქციების ფასი 155.9-დან 156.4 დოლარამდეც გაიზარდა და დილის ესე 10-ის ნახევრისთვის 20 წუთი, ზუსტად 5 წუთში ვიდრე ამ ინფორმაციას აიღებდნენ Dow Jones-ის ვებიდან 158 დოლარზეც კი ავიდა. ბირჟის დახურვისთვის კი ერთი აქციის ფასი 155 დოლარ და 84 ცენტად ივაჭრებოდა. ასეთი ამბებია, ესეთებიც ხდება, თუნდაც 3-4 წუთის ინტერვალში, როცა ამას ავტორიტეტული ბიზნეს სააგენტოები ავრცელებენ. საკმაოდ სერიოზული გავლენა აქვს უკვე თითქმის 2 წლის ასაკის საქართველოს ბიზნეს მედიას ვებ პორტალს bm.gis და სწორედ მასზე ამ ინფორმაციებზე დაყრდნობით აქვს გამზადებული ანა ლაპიაშვილს ჩვენი შემდეგი საინფორმაციო ბლოკი, რომელსაც იგი თავად წარმოგვიდგენს.
დღის შეს ალბათ ვერ ჩამოვაქცევთ, ოპოზიცია კი მთავრობას საბიუჯეტო პრიორიტეტებს უწუნებს. 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზეც გაიმართა. საპარლამენტო უმცირესობა ისევ ითხოვს კითხვაზე პასუხს, რატომ არ იზრდება პენსია. დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის ხდომაზე რომან გოცირიძემ ფინანსთა სამინისტრო ბიუჯეტის არათანაბარი ხარჯვისთვის გააკრიტიკა და მისი განმარტებით 3 მილიარდ ლარზე მეტი დარჩა დასახარჯი, რაც ნოემბერ-დეკემბერში სავარაუდოდ ეროვნული ვალუტის გაუფასურებას გამოიწვევს, რასაც არ ეთანხმება კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია. განმარტება ფინანსთა მინისტრის მოადგილისაგანაც მოვისმინეთ, თუმცა კაკულიამ უარი თქვა და განაცხადა, რომ ამ თემაზე მას უკვე დღეს მოუწევს განმარტებების გაკეთება, რადგან ბიუჯეტის განხილვა პარლამენტში ისევ გრძელდება. კი, წლის პირველ ნახევარში ნაკლები იხარჯება, მაგრამ ნუ გეგმავ თუ არ შეგვიძლია შესრულება დაგეგმავენ, ვერ ასრულებენ და ახლა 3.1 მილიარდი არის დასახარჯი დარჩენილ ორ თვეში და დღეში და კიდევ ქმნის ეს ლარის გაუფასურების საფრთხეს. ესენი ამბობენ, რომ ლარი იმიტომ უფასურდება, რომ თურმე სეზონურად ზამთარში უფასურდება. რატომ არ უფასურდებოდა იმ 9 წელიწადში ლარის ზამთარში? ახლა ახსენეს რატომღაც ჩემი შენიშვნის, ასე ვთქვათ, საპასუხოდ ჩემი ეროვნულ ბანკში მუშაობა. და მე შევახსენე ეროვნულ ბანკში, როდესაც მე ვიყავი, $1 უდიდა 1.45 მე ასეთ ლარს. მაშინ არავინ არ ამბობდა სეზონურობაზე. მაშინ ამბობდით, რომ დარია თუ ავდარია, ლარი მაგარია. ეს არავითარ შემთხვევაში არ მოახდენს მნიშვნელოვან ზეგავლენას ისეც, რომ ჩვენ მივიღოთ ასევე მნიშვნელოვანი ცვლილება ლარის კურსის. თვითონ კურსაც შეეხება, მე ბევრჯერ მithქვამს და ბევრ ჩემ კოლეგასაც მისი კომპეტენციაც ეს არის. ჩვენ გვაქვს თავისუფალი კურსი და აქ ეხა ცვლილებები ყოველთვის მოსაოდნელია. პირდაპირ პასუხობ თქვენ შეკითხვას, ბიუჯეტთან დაკავშირებული ეს ცვლილებები დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვა, რომ არ იქნება. რომან კაკულია შენიშვნებს, რაც შეეხება მისი განმარტებით, დარგობრივი კომიტეტი მოგვიანებით წერილობით გადასცემს მოსაზრებებს ფინანსთა სამინისტროს. ბიუჯეტის პირველად პროექტში კი მას მცირე და საშუალო ბიზნესის უფრო უკეთ წარმოჩენასთან დაკავშირებით აქვს კონკრეტული პოზიციები და შენიშვნები. ჩვენ მცირე და საშუალო ბიზნესის უფრო კაფეოდ დანახვა გვინდა ბიუჯეტში, თუმცა მოსმენა გვინდა იმ არგუმენტებისაც, რის გამოც ის ამ დონით არის შენარჩუნებული, იმიტომ რომ ვიცი, რომ ამ სფეროში განვითარება და სიცოცხლის უნარიანი პროექტების წარმოქმნა არ არის ადვილი საქმე, აქ მარტო თანხის პრობლემა არ არის, აქ კვალიფიკაციის და ათასი ბევრი პრობლემაც არის, რაც მე ძალიან კარგად ვიცნობ, მაგრამ ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს. რეგიონებში განსაკუთრებით ჩვენ ახალი ინიციატივების შექმნისათვის თუ რაიმე გამოწვევა არსებობს, ზუსტად უნდა შევისწავლოთ და ყველას უნდა უპასუხოთ, რომ ამ პროექტების რაოდენობა გაიზარდოს. საბიუჯეტო პრიორიტეტებში ენერგეტიკის სექტორიც არის წარმოდგენილი, მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე წელთან შედარებით სამინისტროს დაფინანსება 1.3 მილიონ ლარით მცირდება. თავის მხრივ ენერგეტიკის უწყების პრიორიტეტებს შორის კი ქარის და მზის სადგურების მშენებლობაა დასახელებული, რასაც ენერგეტიკოსი დეპუტატი რევა ზარველაძე არ ეთანხმება, რადგან მისი განმარტებით ენერგიის ეს წყაროები არასტაბილურია, რაც ელექტროსისტემის გამართული ფუნქციონირებისათვის შესაძლოა საფრთხეც იყოს, თუ ქვეყანაში საკმარისი სარეზერვო სიმძლავრეები არ განვითარდება. ეს პრიორიტეტებში არ უნდა ეწეროს, თორე განა არ უნდა აშენდეს საერთოდ. პრიორიტეტი არ უნდა იყოს აი ესეთი ელექტროსადგურების საქართველოს და მსოფლიოში არსადაც თუ არსებობს სერიოზული რესურსები ჰიდროენერგეტიკული, მისი ჩანაცვლება ქარის ამ მზის ელექტროსადგურებით არ ახდება. თუნდაც ავიღოთ გორის ელექტროსადგური, ხო ძალიან მცირეა, 20 მეგავატია. მაგრამ სადისპეჩეროს მუდმივად ქონდა გარკვეული პრობლემები იმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ქარი ან დაუბერავს, ან არ დაუბერავს, ან მცირე სიმძლავრეს მოქცევს და ასეთ შემთხვევაში რითი შეუძლია ან ყისიერად უნდა აიღოს მარეგულირებელ ელექტროსადგურზე თუ რეზერვი აქვს, მოსადგურს ვერ აამუშავებს უცბად. დეველოპერული კომპანია Green Development ბაზარზე ობლიგაციებით გამოდის. კომპანიის ინფორმაციით, ბაზარზე 2 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის 40,000 ნომინალური ღირებულების 50 წელი ობლიგაციაა წარმოდგენილი წლიური 11%-იანი სარგებლის დარიცხვით. Green Development M-კვადრატის შემდეგ უძრავი ქონების ბაზარზე მეორე კომპანია, რომელმაც ფასიანი ქაღალდების გამოშვების უფლება მოიპოვა. განვითარებისთვის გამოუშვით 2 მილიონი დოლარის ნომინალის ფასიანი ქაღალდები, ბონდები,
რომელიც გახლავთ 2 წლიანი, საპროცენტო განაკვეთი გახლავთ 11%-იანი საპროცენტო განაკვეთი, მისი ნომინალური ღირებულება გახლავთ $40,000 და დენომინირებული არის ამერიკულ აშშ დოლარში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და რა თქმა უნდა ჩვენ მიესალმებით ამ ინიციატივას, მithumetes როცა ამ წუთას მიმდინარეობს კაპიტალის ბაზრის ფორმირების რეფორმა და თქვენ იცით რომ მთავრობა ეროვნულ ბანკთან ერთად აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში. ეს ინიციატივა, რომელიც დღეს ერთ-ერთი კონკრეტული კერძო დეველოპერის მიერ იქნა წამოწყებული, არის ძალიან მისასალმებელი, მithumetes როცა აქ ჩვენ საუბარი გვაქვს რომ მათ თვითონ მოახდინეს მისი განთავსება და მისი წარდგენა მოახდინეს და შეთავაზება გააკეთეს ბანკებს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით ირანთან საბანკო ტრანზაქციების აღდგენის მექანიზმის შექმნა დაახლოებით 2 თვეში დაიწყება. ამის შესახებ მან საქართველო-ირანის ბიზნეს ფორუმზე განაცხადა. საბანკო გადარიცხვის ნაწილში მონაცემებით, რაც ჩვენ გვაქვს, ალბათ საჭირო იქნება თვე ნახევარი 2 თვე იმისთვის, რომ კონკრეტულად ვისაუბროთ კონკრეტულ მექანიზმებზე. ახლა სამწუხაროდ ასეთი მექანიზმები შეზღუდულია იმ ვალდებულებებიდან გამომდინარე, რომელიც როგორც საქართველოს ფინანსურ სექტორს, ასევე საბანკო სისტემას აქვს აღებული ევროკავშირის და სხვა ქვეყნების მიმართ, ამბობს გიორგი გახარია. საქართველოს სასტუმროების ბაზარს 2017-2019 წლებში 208 განთავსების ობიექტი დაემატება 12007 ოთახით და 21648 საწოლი ადგილით. ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ BMG-სათვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად მიმდინარე წელს თბილისში 11 ბრენდული სასტუმროს გახსნა დაგეგმილი, ბათუმში 3, ასევე გუდაურსა და თელავში, ბაკურიანში თითო-თითოსი, მომდევნო წლებში კი ყველაზე მეტნომრიან სასტუმროს ბათუმში გახსნიან. 2018 წელს Twin Towers-ის გახსნის შემდეგ უკვე ბათუმს 350 სასტუმრო ოთახი დაემატება, 2018 წელს 2 სასტუმროს გახსნა დაგეგმილი, ასევე კურორტ გოდერძიზე, სადაც კურორტს დაემატება 115 ნომრიანი რამადა რიზორტსის სასტუმრო და მეტრო Sky Tower-ის 150 ნომრიანი სასტუმრო. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციამ და ქართული საავტომობილო სერვისების მართვის კომპანიამ ბეტაჩი ჯგუფმა, რომელიც საქართველოში გერმანული საავტომობილო ზეთების და საკოხი მასალების წარმოებელი კომპანია, როვეს ოფიციალური წარმომადგენელია, ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმის ფარგლებში კი როვეს საქართველოს წარმომადგენლობა ექსკლუზიური და კორპორატიული სერვის პაკეტით მოემსახურება საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის წევრ სადისტრიბუციო კომპანიებს. დღეს გაფორმდა საკმაოდ მნიშვნელოვანი მემორანდუმი და ხელშეკრულება საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციასა და როვეს საქართველოს წარმომადგენლობას შორის, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯია როვეს ბრენდისთვის საქართველოში. ამისათვის მადლობას ვუხდით ჩვენ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას. ჩვენი მხრიდან კი ბუნებრივია შევეცდებით, რომ შევთავაზოთ მათ საკმაოდ დახვეწილი კორპორატიული ტარიფით და შეიძლება ითქვას შეთავაზება და ამასთან ერთად მივცეთ ისეთი სერვისი, როგორც რეალურად როვეს პროდუქტის სტანდარტებში არის აბსოლუტურად გაწერილი. ეს არის იმ 6-თვიანი მუშაობის შეიძლება ითქვას შედეგი, რომელმაც დღემდე მოგვიყვანა და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი კარგი და მთავარი აღიარება საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის მიერ როვეს ბრენდის დღევანდელი ღონისძიება საკმაოდ მნიშვნელოვანია, როგორც საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციისთვის, აგრეთვე კომპანია როვე საქართველოსთვის, რომელიც გახლავთ ოფიციალური დისტრიბუტორი საქართველოში საწვავ-საფოხი მასალების გერმანული კომპანიის როვესი. დღეს გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციასა და როვე საქართველოს შორის, რაც საშუალებას მიცემს საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში გაწევრიანებულ კომპანიებს განსაკუთრებული პრივილეგიით ისარგებლონ და მიიღონ განსაკუთრებული შემოთავაზებები. ამ კვირის დასაწყისში ეკონომიკის დარგში კიდევ ერთი ნობელიანტი ამერიკელი რიჩარდ ტალერი გახდა. ის ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორია და ცნობილია როგორც ქცევითი ეკონომიკის ერთ-ერთი დამფუძნებელი მსოფლიოში. ახალს არაფერს ვიტყვი და ეკონომიკის განმარტებიდან მხოლოდ მოკლედ აღვნიშნავ იმას, რომ ეკონომიკა ეს არის საზოგადოების ეკონომიკური ბაზისი, საწარმოო ურთიერთობათა ერთობლიობა. მეცნიერება, რომელიც შეისწავლის საწარმოო ურთიერთობებს და მათ სპეციფიურ მხარებს საზოგადოებრივი წარმოებისა და გაცვლის განსაზღვრულ სფეროში.
არ ველოდი behavior economics-ს შენგან ესე დეტალურ რაღაცთან განმარტებას. განაცხადებს ვიყენებს ზუსტი განმარტებისთვის. ნათელია, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანთა ქცევები ზოგადად ცხოვრებაში, ანას განმარტებებიშივე ჩანს, როგორც განსაზღვრავს თავად ეკონომიკის სიცოცხლის უნარიანობას. ქცევითი ეკონომიკა სწავლობს სოციალური, ფსიქოლოგიური და ემოციური ფაქტორების გავლენას, ასევე კავშირს სხვადასხვა ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე, რომელსაც იღებს კერძო, ანგნებავთ საჯარო პირი. ქცევითი ეკონომიკა, როგორც განხრა მიმართულება, ახალი არ გახლავთ, ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო მასალების მოძიება შეგიძლიათ მათ შორის ინტერნეტ წყაროებში. ნობელის პრემიის ჟიურის ერთ-ერთი წევრის შეფასებით რიჩარდ ტალერმა ახსნა თუ როგორ მოქმედებს ადამიანის ფსიქოლოგია ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე ჟიურის წევრების თქმით ამერიკელმა ეკონომისტმა აჩვენა რამდენად მცირე ინფორმაცია გვაქვს იმის შესახებ თუ როგორ იღებენ ადამიანები გადაწყვეტილებებს ქართველი მეცნიერი თემურაზ გოგსაძე ლესტერის უნივერსიტეტის დოქტორანტია სწორედ ქცევით ეკონომიკაში ესეთი მაგარი რესპონდენტი მოგვიძებნა ჩვენმა მთავარმა პროდიუსერმა და ჩვენმა კავშირებმა ის ახლა ჩვენთან სტუდიაშია მაქვს პატივი თემური წარმოგიდგინოთ დილომშვიდობის მოგესალმებით თქვენს რამდენად რელევანტური იყო ჩვენი შესავალი და ქცევით ეკონომიკაზე კიდევ უფრო მეტად რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს თემურ ხომ არ დაამატებდით რამეს ყველა მხარეს შეეხეთ ქცევით ეკონომიკის ტერმინოლოგია როგორც ასეთი ჯერ კიდე არ არის საქართველოს დამკვიდრებული ეს behavioral და ვარკვეთო ქცევითი შეგვიძლია ამ გადაცემაშივე ჩამოყალიბოთ და შევიმუშაოთ ეს ტერმინოლოგია თუმცა აბსოლუტურად მისაღებია ქცევითიც როგორც აღნიშნეთ ქცევითი ეკონომიკა ეს არის ეკონომიკურ მეცნიერებაში ანუ სხვა სოციალური მეცნიერებების ძირითადად კი ფსიქოლოგიის სოციოლოგიის გაგიკვირდება და ევოლუციური ბიოლოგიის ძირითადი მონაპოვრების ინტეგრაცია და მიზნად ისახავს მისი ამხსნელობითი ძალის, ასე რომ ვთქვათ, გაძლიერებას. იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, რომ სტანდარტული ეკონომიკური თეორიები ეფუძნება, ასე რომ ვთქვათ, რაციონალური ინდივიდის ქცევას. მისი შესწავლის ობიექტი მხოლოდ არის რაციონალური ინდივიდი და ის ფაქტურად ემიჯნება ფსიქოლოგიურ საწყისებს. ამას თავისი ისტორიული წარსულიც აქვს. თავდაპირველად როცა ეკონომიკა ყალიბდებოდა, როგორც მეცნიერება, მათ შორის ადამ სმიტი, ჯერემი ბენთამი და სხვა კლასიკოს ეკონომისტები იყვნენ მიმდევარი როგორც ეკონომიკის, ასევე ფსიქოლოგიის საწყისებს ის ინტეგრირებას ახდენდნენ. თუმცა გარკვეული მიზეზების გამო 20 საუკუნის დასაწყისიდან მოხდა ამ ორი მეცნიერების ერთმანეთისგან გამიჯვნა. სათავე დაუდეს მათემატიკოსებმა ძირითადად behaviors, ხო? არა, მე ვიძახი გამიჯვნას იმ ფორმით, რა ფორმითაც სტანდარტული ეკონომიკა მივიღეთ დღესდღეობით. მე-20 საუკუნიდან დაიწყო ვილფრედო პარეტომ ჩაუყარა საბუცველი ცნობილმა იტალიელმა მეცნიერმა და თქვა, რომ ეკონომიკა უნდა იყოს ცალკე მეცნიერება, ეს უნდა სწავლობდეს ადამიანის ლოგიკურ ქცევას და აბსოლუტურად უნდა ემიჯნებოდეს სხვა სოციალურ მეცნიერებებს, განსაკუთრებით კი ფსიქოლოგიას. ამას გამგრძელებლებიც მოყვა შემდეგ, ასე რომ ვთქვათ, იგივე პოლ სამუელსონი მეთოდოლოგია, რაც ჰქონდა სტანდარტულ ეკონომიკას, ის იყო, რომ თავარი არის ეკონომიკურმა თეორიამ შეძლოს პროგნოზის გაკეთება და საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი თუ რამდენად რელევანტურია დაშვებები, რა დაშვებებითაც ეს თეორია მუშაობს. თუმცა უკვე მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან დაიწყო აბსოლუტურად უკვე პროცესი. ეს იყო ერთის მხრივ ფილოსოფიური საკითხი, რომ თეორია არა მხოლოდ უნდა პროგნოზირებდეს, არამედ უნდა ხსნიდეს გარკვეულ მოვლენებს. არაფერში გვარგია ესეთი თეორია, რომელიც არ ხსნის მიმდინარე პროცესებს და არ შეგვიძლია მიუსადეგო თეორია, თქვათ, მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებს. ეს იყო ერთი მიზეზი. მეორე მიზეზი იყო მეცნიერული წინსვლა, ასე რომ ვთქვათ, ექსპერიმენტული მეთოდების განვითარება და დანერგვა ეკონომიკაში, რომელმაც გამოავლინა ბევრი ანომალიები, რაც ჰქონდა სტანდარტულ ეკონომიკურ თეორიას და მესამე მიზეზი მნიშვნელოვანი ის იყო, რომ სოციალური, ასე რომ ვთქვათ, სხვა სოციალური მეცნიერებების მონაპოვრების ინტეგრირება, მაგალითად ფსიქოლოგიური საწყისების, საერთოდ არ ყოფილა რთული ეკონომიკურ მოდელირებაში და შესაძლებელია აბსოლუტურად, რომ მოდელი გავმართოთ ისე, რომ ის მოიცავდეს ფსიქოლოგიურ ასპექტებს. რამდენად არის ეს, აი მოდელი ახსენეთ, რამდენად არის რეალურად მოდელი და არა რისკების შემცირებისთვის, თქვათ, გარკვეული გარემოების გათვალისწინებით, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო იყო, როცა ინტერნეტში ვცდილობდი ამ შესახებ ინფორმაციის მოძიებას, იგივე ჯერ ნობელიანტის დასახელების შემდეგ, ეს ფორმულად შეიძლება რომ ჩამოყალიბდეს? იცით, რთულია სოციალურ მეცნიერებაში რაღაც გარკვეული ფორმულის მოძებნა, რომელიც 100%-ით ხსნის რაღაც მოვლენას. ამაში მე მგონი ვთანხმდებით და ყოველთვის ამიტომაც იხვეწება და სულ ახალ-ახალი თეორიები შემოდის, რომელიც ძველზე დაყრდნობით, ძველის გამოჯობესებული ვარიანტია. რისკის ფაქტორი ახსენეთ.
მოდი შედარებისთვის მოვიყვან მაგალითს სტანდარტულ ეკონომიკაში რისკის მოძულეობა, რისკისადმი ავერსიულობა არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი ფაქტორი, რაც განსაზღვრავს ადამიანის ქცევას და ეს ფსიქოლოგებმა ძალიან კარგად იცოდნენ ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში. ადამიანებს არა მხოლოდ რისკი აღელვებთ, არამედ აღელვებთ დანაკარგები. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია დანაკარგის მოძულეობა, ვიდრე რისკი. რა თქმა უნდა ეს ორი კავშირში არის და განაპირობებს ერთმანეთს. დანაკარგების მოძულეობაში რას გულისხმობ, რომ რისკი შეიძლება იყოს როგორც ზედამემართულებით ჩვენ საკეთილდღეოდ, ასე რომ ვთქვათ, ასევე დაღმავალი რისკი, ხო? ანუ თუ კი სტაბილურად შემოსავალი გაქვთ 2000 ლარი, ვთქვათ, და თქვენი შემოსავალი შემცირდება 1500 ლარამდე, თქვენთვის მნიშვნელოვანი არასაბოლოო 1500 ლარი, რასაც სტანდარტული ეკონომიკა იძახის, რომ სარგებელს ღებულობთ საბოლოო შედეგისგან. არამედ ეს სხვაობა, ანუ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია დანაკარგი და მოგება. ანუ მათი პრეფერენციები განისაზღვრება არა საბოლოო შედეგზე, არამედ აი ცვლილებაზე გარკვეული ათვლის წერტილის მიმართ. და ეს ათვლის წერტილი, როგორც ასეთი, ხო, ყველა ცოცხალ ორგანიზმს ახასიათებს. ძალიან მარტივი არის ფიზიოლოგიური მაგალითი რომ მოვიყვანოთ, თქვათ, ხო, ნებისმიერ მცენარის რეაგირება არ არის დონეების მიმართ, არამედ ცვლილების მიმართ, ხო, ასევე ადამიანის როგორც ფიზიოლოგიური გამოვლინება, ასევე მენტალური და ფსიქოლოგიური გამოვლინება. და დანაკარგები დავამატებ მაგრამ ხო გაცილებით უფრო მტკივნეულია ვიდრე ანალოგიური მასშტაბის მოგებისგან მიღებული სიამოვნება. აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ საკუთარ 100 ლარიანს კარგავთ, თუ რამდენად ემოციური, ესე იგი, განცდა არის, იმასთან შედარებით იგივე 100 ლარი რო გვეპოვა. ხო? აი ეს შედარებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელსაც უგულებელყოფს სტანდარტული ეკონომიკა და ძალიან მარტივად ხდება ამის მოდელირება, ასე რომ ვთქვათ, behavioral economics ჩარჩოებში, რომლის მოდელი შემოგთავაზა დანიელ კახნემანმა და ამოს ტვერსკიმ. სხვათა შორის ესენი იყვნენ პირველი ნობელიანტები, რომელთ ამოსმა სამწუხაროდ ვერ მიიღო, იმიტომ რომ გარდაიცვალა 2002 წლამდე. ფსიქოლოგიის ინტეგრირებისთვის ეკონომიკაში და მათი პროსპექტ თეორია შექმნეს, რაც სწორედ ამათ ინკორპორირებას ახდენს თავიანთ თეორიას. იგივე ქცევით ეკონომიკიდან გამომდინარე, რახან ახსენეთ სხვები, სიაში ნობელიანტების პრეტენდენტებში იყო კიდევ ორი ადამიანი, რომელიც ასევე ქცევით ეკონომიკაში ნოვატორული კვლევისთვის იყო საუბარი კალიფორნიის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის წარმომადგენელზე, კოლინ კამერერზე და კარნეგი მელონის უნივერსიტეტიდან თვალსაჩინო იყო ჯორჯ ლონგშტაინი. ანუ ფაქტია, რომ behavior economics ხდება იყო თემა, ანუ საკმაოდ სერიოზული განსჯის საგანი. ანუ რა ანიჭებს მას მნიშვნელობა? ის ნარატივი, რაც თქვენ წარმოგვიდგინეთ, თუ ის რაღაც მრავალმხრივობა უფრო თემა, რომელიც აი კიდე განმსჯელობა შეიძლება მასზე. ამას მნიშვნელობას ანიჭებს მისი გამოყენებითობა. თუ რიჩარდ ტალერის მოღვაწეობას გადავხედავთ, მისი კვლევები, თეორიული კვლევები საკმაოდ გამოყენებადია პრაქტიკაში. თვითონ რიჩარდის თანაავტორი კასასტეინი იყო თეთრი სახლის, ესე რომ ვთქვათ, მრჩეველი თუ პოლიტიკის შემუშავების პროცესში და ტალერი იყო სამუშაო ჯგუფის წევრი ბრიტანეთში მაშინდელი პრემიერ-მინისტრის დევიდ კამერონის სამუშაო ჯგუფი, ასე რომ ვთქვათ, behavioral მეცნიერებისგან დაკომპლექტებული, რომლებიც მუშაობდნენ სოციალურ პრობლემებზე და ესენი არ იყვნენ მარტო ეკონომისტები, ესენი იყვნენ, აქ იყო ჩართული ფსიქოლოგები, სოციოლოგები, რომელთაც წლების მანძილზე უგულებელყოფდნენ პოლიტიკის შემუშავების პროცესში, მოხდა მათი ინტეგრირება, სოციალური კვლევები მიმდინარეობდა და ამ სოციალური კვლევების საფუძველზე ხდებოდა უკვე შესაბამისი პოლიტიკის შემუშავება. მაგალითისათვის მოვიყვან ძალიან ცნობილი ეს კარგად აქვს აღწერილი რიჩარდ ტალერის თავის წიგნებში, მათ შორის ნაჯ, რომელიც აქვს კასესტეინთან ერთად გამოქვეყნებული და ასევე 2015 წელს გამოშვებული წიგნი misbehaving, ანუ არასწორი ქცევა, ესე რომ დავარქვათ და ვთქვათ სათაური აქვს როგორ შეიქმნა behavioral economics, ხო? ძალიან საინტერესო კითხება სხვათა შორის, ესეთი სახალისო საკითხია. აღნიშნავს ესეთ ფაქტს, რომ
ინფორმაციას თუ როგორ მიაწოდებს მომხმარებელს საზოგადოებას, ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მიუხედავად იმისა, რომ ინფორმაცია შეიძლება ერთი და იგივე რაღაცას ეხებოდეს. ანუ სტრუქტურა, ფორმირება, ფორმა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, მისი კვლევის მიხედვით დადგინდა, რომ თუ კი სხვადასხვა კომპანიებში და ძირითადად ეს კვლევები შეერთებულ შტატებშია გაკეთებული, თანამშრომლებს შეთავაზებთ განსხვავებული ფორმით საპენსიო კონტრაქტს, ხო? საპენსიო ანარიცხებში მონაწილეობა გინდა თუ არა, თქვა თქვენი ხელფასიდან ჩამოიჭრეს გარკვეული თანხა თუ არა. თუმცა ეს კონტრაქტები არის საკმაოდ მოცულობითი და ბევრ მოხს მოიცავს და ბევრისთვის დიდ დროს და გაგებასთან არის პრობლემასთან დაკავშირებული. ერთ შემთხვევაში გარკვეულ ნაწილს დასაქმებულებისა შეთავაზეს კონტრაქტი, სადაც ავტომატურად იყვნენ ჩართულები და შეეძლოთ ოპშენი იყო, რომ შეეძლოთ ამოწერა. მეორე შემთხვევაში არ იყვნენ ავტომატურად და შეეძლოთ გადაწყვეტილება მიიღოთ მონაწილეობისთვის ხელისმოწერა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ხელად დიდი, ანუ თუ ინდივიდი რაციონალურია სტანდარტული ეკონომიკის გაგებით, ორივე შემთხვევაში მონაწილეობა უნდა ყოფილიყო თანაბარი, იმიტომ რომ აბსოლუტურად ერთი და იგივე ინფორმაცია ორივეგან მოცემული, თუმცა იმ შემთხვევაში, როდესაც ავტომატური ჩართვა მოხდა საპენსიო ფონდებში, ამან გამოიწვია გაცილებით მეტი მონაწილეობა, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც თვითონ წყვეტდნენ ჩაეწრონ თუ არა. ნიშნავს თუ არა ტალერის აღიარება მიღმა იმისა, რომ იგი ერთ-ერთი ფუძემდებელი და მამამთავარია, როგორც მოიხსენიებენ ქცევითი ეკონომიკისა, მისი უპირატესობა და დამტკიცება. მე ამ დონეზე ანალიტიკა ჯერ არ წამიკითხავს და არ გავცნობი ვარ, რომ ნობელის კომიტეტმა ეს მიიღო სწორედ იმის გამო, რომ ტალერის ნაშრომებს გამოარჩევს პრაქტიკაში განხორციელების მეტი შესაძლებლობა და შანსი, მოდი ესე ვიტყვი. თქვენ ახსენეთ კოლინ კამერერი ერთი პრეტენდენტი და ჯორჯ ლევენსტეინი, ესენიც რა თქმა უნდა დიდწონიანი ეკონომისტები არიან, თუმცა კოლინ კამერერის მოღვაწეობა ძირითადად არის ესე რომ ვთქვა თამაშთა თეორიის მიმართულებით, რასაც რა თქმა უნდა პრაქტიკული გამოყენება აქვს, თუმცა არა იმდენი ჯერჯერობით, რაც ჰქონდა თქვა ტალერის მეცნიერულ გამოყენებებს და მის პოლიტიკაში უშუალოდ ჩართვას. და მე მგონია, რომ ამ ფაქტორმა უფრო განაპირობა, ახლა მე სუბიექტური ვიქნები, რომ თქვა, რომ ერთის კვლევები უფრო წონიანია ვიდრე მეორეს, თუმცა ეს პრაქტიკული გამოყენება ჯერჯერობით ტალერისა უფრო მოხდა. და ბოლო შეკითხვა თემი. საქართველო და behavior economics, ანუ შეიძლება ეს თეორიის დონეზე არ იყოს, თქვა სიახლე ცალკეული იგივე მეცნიერული წლებისთვის, ლექტორებისთვის, პროფესორისთვის, თქვენს დოქტორანდებით კონკრეტულად საერთაშორისო ინსტიტუტისა საქართველომ რა შეიძლება მიიღოს და დღეს რეალურად სტატუსი ქცევითი ეკონომიკისა ჩვენთან რა არის თქვენი აზრით? ქცევითი ეკონომიკა ჯერჯერობით უცნობი ხილია. სრულიად? სტუდენტებისთვის ყოველ შემთხვევაში სტუდენტები არ. სტუდენტებმა არ იციან ამის შესახებ, იმიტომ რომ არ ისწავლება საუნივერსიტეტო სივრცეში. ჯერ ისედაც მწირია ქართულ ენაზე ეკონომიკური ლიტერატურა და საერთოდ არ არსებობს behavioral ეკონომიკაში ლიტერატურა. ამიტომ მე მგონია, რომ ახალი საგნის შემოღება, რასაც მეც ვცდილობ საუნივერსიტეტო სივრცეში, მნიშვნელოვნად გაუზრდის თვალსაჩინოს სტუდენტებს და დაანახებს უფრო მეტად თუ რა არის ეკონომიკური თეორიების გამოყენება, როგორ შეიძლება მათი გამოყენება და მათი აპლიკაცია. უფრო რელევანტურს გახდეს, ასე რომ ვთქვათ. ძალიან საინტერესო იყო ნობელიანტის ფრაზა, როცა მას ჯილდო გადასცეს, რომ ეცდები მაქსიმალურად არარაციონალურად დავხარჯო ჯილდო, რომელიც ნობელის პრიზას მიიღო. მე მაინც მიუბრუნდები ეკონომიკის ზოგადად ამბობენ ხოლმე, რომ ზუსტად შეუძლია რაღაცებს გათო და მათემატიკური ფორმულები თქვენს ახსენეთ, რომელმაც დავიდე, მაგრამ ეს ის მიმართულებაა, როცა ეკონომიკაში ქცევის შესწავლისას რაღაც განსაზღვრული თქვათ ფორმულები არ დგება და ძალიან რთულია. რამდენად შესაძლებელი არის გათვლა behavioral ეკონომიკის დახმარებით და იმ თეორიების დახმარებით დღეს როგორ ქცევას შეიძლება ველოდოთ ან რეაქციებს, რამდენი თქვა რა დოზით შეგვიძლია ამ გათვლაზე? რთულია დოზებზე საუბარი, თუმცა გაცილებით უფრო მეტი დოზით ვიდრე შეგვეძლო აქამდე, სანამ გვექნებოდა behavioral ეკონომიკა. ერთი დადებითი თვისება რაც აქვს behavioral ეკონომიკას, მას უკვე აქვს გამოვლენილი ის სისტემატური შეცდომები, რომელსაც ადამიანები უშვებენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და დროს. როდესაც დაშვება გქონდა რაციონალური ინდივიდი, არც კი უშვებდით, რომ
შეცდომა შეიძლება დაუშვას ვინმე, რომელიმე ინდივიდმა. ხო, ყველა რაციონალურად უკვე ვიცით. დიახ. ჩავართობენ მოსალმები მაყურებელსაც. ანუ წელს ხო არაფერი ახალი არ თქმულა. ანუ სანამ ნობელით აღიარება მოხდებოდა ეკონომიკის ამ მიმართულების, რა ვიცი, ბევრი ტორსტეინ ვებლენი მე კარგად მახსოვს, იმიტომ რომ საკურსო გავაკეთე ამ თემაზე. რომელიც ამბობდა, რომ ხო არა, სწორი არ არის ეს, ანუ ადამ სმიტი როცა ამბობს, რომ ბაზარზე ყველა ადამიანი რაციონალურად იქცევა, არსებობს ბევრი ფაქტორი, რომელიც ზოგი ირაციონალური ფაქტორი, რომელიც ზემოქმედებს ადამიანის არჩევანზე ბაზარზე. ეს ძალიან ძველი კონცეფტია, ხო? რატომ მოხდა ახლა ამის გაფორმება და რატომ შეიფუთა წელს ეს რაღაცა დიდი ინოვაცია და გარღვევაც სამეცნიერო სივრცეში? ცოტა კომპლექსური საკითხი არის და შევეცდები რომ მოკლედ ავხსნა. ერთი ის რომ ნობელის პრემიის გაცემა არ ხდება მიმდინარე კვლევების საფუძველზე, ეს არის მთელი კარიერის განმავლობაში რა კონტრიბუცია გაქვთ ეკონომიკაში. მეორე საკითხი ახსენეთ ადამ სმიტი და ალბათ მისი 1776 წელს გამოცემული ხალხთა სიმდიდრე, ხო? თუმცა მას აქვს მეორე ნაკლებად ცნობილი წიგნი გამოცემული 18 წლით ადრე 1759 წელს, რომელსაც ქვია მორალური გრძნობების ან მორალური სენტიმენტების თეორია, ესე რომ ვთარგმნოთ, რომელშიც ეკონომიკური, ესე იგი, ფსიქოლოგიურ ფაქტორებზე საუბრობს, მათ შორის ემოციების გავლენა, მათ შორის სოციალური პრეფერენციები, რა როლს თამაშობს და ასე შემდეგ. თუმცა ამის მივიწყება მოხდა, იმიტომ რომ ნეოკლასიკოსმა ეკონომისტებმა აიღეს ის, რაც ყველაზე მეტად შექმნიდა მყარ საფუძველს მათი თეორიებისთვის. და ამაზე გადაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ, როგორ განვითარდა და როგორ მოხდა ფსიქოლოგიის განდევნა. კი, მაგრამ 50 წლის წინაც ხო ვიცოდით, რომ ბაზარზე ადამიანი ირაციონალურად იქცევა. მათი არგუმენტი იყო ის, რომ ანუ სტანდარტულ ეკონომიკაში შესაძლებელია რომ ინდივიდები იყვნენ ირაციონალური, მაგრამ მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ ზოგი შეცდომას დაუშვებს ერთი მიმართულებით, მეორე სხვა მიმართულებით და ეს შეცდომები ერთმანეთს გააბათილებს და საბოლოო ჯამში ბაზარი იქნება რაციონალური. თუმცა ეს არგუმენტი არ აღმოჩნდა მხარი, იმიტომ რომ დადგინდა კვლევების შედეგად, რომ ინდივიდები სისტემატურად უშვებენ ერთი და იგივე შეცდომებს ერთი მიმართულებით. მადლობა, დიდი მადლობა თემოგოგზადეს მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მართლა შოვანი იყო ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი. როგორც მოგახსენეთ, თეიმურაზ გოგზაძე გსტუმრობდა და ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად behavior economics-ის საუბარს მომავალ გადაცემებში, თუმცა ახლა უკვე საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვის დრო, რომელსაც შოთა წარუდგენს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ხუჩაბაც აზიაში დოლარი დაეცა, მას შემდეგ რაც ფედერალური სარეზერვო ბანკის შეხვედრაზე მაინც მერყეობა გამოვლინდა იმ თემაზე, შეიცვალოს, ანუ ამაღლეს თუ არა რეფინანსირების განაკვეთი წელსვე დეკემბერში კიდევ ერთხელ დოლარი მეოთხე დღეა იაფდება. დღესაც მიუხედავად იმისა, რომ ზოგადი განწყობა რეფინანსირების განაკვეთის გაზრდისკენა, მაინც დოლარი გაიაფდა ფედის ბოლო შეხვედრის შემდეგ. ევროპაში საინტერესო ამბებია, კატალონიის პრეზიდენტა კარლეს პიგდემონტმა სამშაბათს ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომლითაც კატალონია დამოუკიდებლობას აცხადებს ესპანეთისგან. თუმცა ამასთანავე მომდევნო კვირებისთვის მან თავი შეიკავა კონკრეტულ სვლებზე, მანამდე კი ესპანეთის სახელმწიფოს ესაუბრება, რაც თლად კრიზისისკენ არ უბიძგებს მდგომარეობას. ესპანეთის მთავრობა მადრიდში დღეს შეიკრიბება, რათა გადაწყვიტოს, როგორ გასცეს პასუხი კატალონიის დამოუკიდებლობის მოძრაობას. გასულ დღეს ევრო მყარ მოლოდინში იყო დიპლომატიის გააქტიურება ესპანეთთან ინვესტორებს მეტი ოპტიმიზმისკენ უბიძგებდა ევროში ფულის დასაბანდებლად. ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტს აჭარბებს. ბრიტანული გირვანქა სტერლინგით შედარებით ძვირი დოლარი და 32.9 ცენტი იღებს და იენმა და შვეიცარულმა ფრანკმაც დოლარის შესუსტების პარალელურად ბუნებრივია შეინარჩუნეს პოზიციები დოლართან, 1 დოლარის ფასი 112.9 იენამდეც ვერ აღწევს. კრიპტოვალუტების ნაწილს რაც შეეხება, ამასობაში რუსეთში კრიპტოვალუტების რეგულირების აუცილებლობაზე
შეთანხმდნენ. წლის ბოლომდე მოსკოვი კანონს ამოქმედებს, ასე თქვა რუსეთის ფინანსთა მინისტრმა ანტონ სილვანოვმა, რომელია სილვანოვ ულიან. სამშაბათს პუტინი თავის მაღალი რანგის ხელმძღვანელებს შეხვდა და განაცხადა, რომ კრიპტოვალუტები რისკიანი ამბავია, რადგან კრიმინალისთვის გამოიყენება. რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა განაცხადა, რომ დაბლოკავს საიტებს, რომლებიც ბიტკოინის მომხმარებლებზე, ჩვეულებრივ ფიზიკურ პირებზე, ოჯახებზე ყიდიან, ხოლო მაინერებს დააკისრებენ გარკვეულ გადასახადებს, მოგების გადასახადს და ასე შემდეგ. ბიტკოინი ამ ამბავს, რაც უნდა უცნაური იყოს, შვიდად ხვდება და მისი ფასი ოდნავ, მაგრამ მაინც ზრდას განაგრძობს. დღეს ერთი ბიტკოინი $4,854 ნახევარიღებს. მცირედ ჩემცირდა ეთერიუმის ფასი, თუმცა მაინც ოდნავ აჭარბებს $300. ისევ მცირედითვე გაიზარდა რიპლის ფასი, რომელიც 26 ცენტი ღირს. ბიტკოინ ქეში გასულ კვირებში გვარიანად გაიაფთა, დღეს შედარებით ცოტათი და მისი ფასი $314-მდეა. მადლობა შოთას, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. galt taggart-ის კიდევ ერთი წარმომადგენელი, ტურიზმის ანალიტიკით შემოგვიერთდება სულ მალე და ელოდეთ ნინო პაპავას სარეკლამო ბლოკის შემდეგ. საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობის წლევანდელი სტატისტიკა 2016 მონაცემებთან შედარებით თითქმის 20%-იან ზრდას აჩვენებს. 2017 წელს ახალ რეკორდებს უმიზნებთ ამ სფეროში. იდეაში სრულიად რეალისტურადაც ამ ყველაფრის გათვალისწინებით და ხელშესაწყობადაც მომდევნო წლებში საქართველოს რეგიონებში მოსალოდნელია საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების რაოდენობის მნიშვნელოვანი ზრდა. ამაზე წინა ბლოკში ვსაუბრობდით. ამ პროგნოზს შევხვდებით galt taggart-ის განახლებულ ბიულეტენშიც, რომელიც ტურიზმის სფეროს მოიცავს და იქვე აღნიშნულია, რომ ტურიზმის სექტორში დამატებულმა ღირებულებამ 6 თვეში 1 მილიარდს მიაღწია. მოკლედ ყველაფერი მე რომ არ გაგაცნოთ და თან კვირის დასაწყისშიც ვისაუბრეთ ამაზე საკმაოდ ბევრი. galt taggart-ის საინვესტიციო მიმართულების ხელმძღვანელს მივესალმოთ. ნინო პაპავა არის ჩვენთან სტუდიაში. ნინო, დილამშვიდობის. ანუ ტურიზმი არის ის პოზიტივი, რომელთაც ყოველი დილა შეგვიძლია დავიწყოთ. ნამდვილად. გისმენთ ყურადღებით. რას გამოყოფთ ბოლო ანალიტიკიდან, რას თქვენმა ჯგუფმა და პირადად თქვენ მოამზადეთ? კი ბატონო, მოდით დავიწყოთ ზოგადად 9 თვის შემაჯამებელი სტატისტიკით, რადგან გვაქვს ეს ინფორმაცია. როგორც ყოველთვის უყურებთ ერთის მხრივ ქვეყნების ჭრილში, როგორ ვითარდება ტურიზმის ზრდა და მეორე მხრივ ვიზიტორთა კატეგორიის კუთხით. ქვეყნების კუთხით რაც შეეხება, ზოგადად ვიცით, რომ 9 თვეში მქონდა 19%-იანი ზრდა ვიზიტორთა რაოდენობაში და უკვე 5.8 მილიონი ვიზიტორი ესტუმრა საქართველოს. აქედან წამყვან 4 ქვეყანაში, ანუ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში გამოვყოფდი რუსეთს. რუსეთი ვიზიტორების რაოდენობა რუსეთიდან 34%-ით არის გაზრდილი და ამან წამყვანი როლი ითამაშა ვიზიტორთა რაოდენობის ზრდაში. მეორად ქვეყნებს რო შევხედოთ, ისტორიულად მეხუთე ადგილზე ამ მეზობელი ქვეყნების შემდეგ იყო უკრაინა. წელს კი ირანმა გადააჭარბა და თან მნიშვნელოვნად გადააჭარბა თუ ირანიდან ყავდა 273,000 ვიზიტორამდე, უკრაინიდან მხოლოდ 156,000 ვიზიტორი იყო პირველ 9 თვეში საქართველოში. ასევე 4-ეულიდან 7-ეულზე რო გადავედეთ, არის 7 ქვეყანა, საიდანაც საქართველოში ჩამოდის 100,000 ვიზიტორზე მეტი. და ამ 7-ეულში დარჩენი ორი არიან ისრაელი და უკრაინა უკვე ვახსენეთ. ისრაელიდან ასევე მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა, 35%-ით არის გაზრდილი ვიზიტორთა რაოდენობა 9 თვეში და დაახლოებით 100,000 გაუტოლდა. 7-ეულში თავი დავნებით, ასევე მინდა გამოვყო საუდის არაბეთი, იმიტომ რომ აქედანაც ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი 176%-იანი ზრდა ჰქონდა და 53,000 ვიზიტორი ყავს საუდის არაბეთიდან 9 თვეში. ეხლა რაც შეეხება ვიზიტორთა კატეგორიების მიხედვით, როგორც ყოველთვის ყურადღებას ვამახვილებთ იმ ვიზიტორებზე, რომელიც ქვეყანაში 24 საათზე მეც დაყოფენ, ანუ ეგრეთ წოდებული ტურისტები. ტურისტების კუთხით გვაქვს 29%-იანი ზრდა პირველ 9 თვეში და უკვე 2.8 მილიონი ტურისტი ესტუმრა საქართველოს მაშინ, როდესაც მთლიანად 2016 წელს ყავდა 2.7. ასე რომ ეს ძალიან პოზიტიური ტენდენცია არის. ამ რატომ უყურებთ ხამ ყველაფერს, მოკლედ ვიტყვი ციფრებზეც, ტურიზმიდან შემოსვლებს რაც შეეხება. 2016
წლის პირველ 2017 წლის პირველ 8 თვეში ტურიზმიდან შემოსულობები უკვე 1.9 მილიარდ დოლარზე ავიდა. გასული წლის მთლიანი მაჩვენებელი იყო 2.2 მილიარდი დოლარი და ჩვენი პროგნოზებით წლის ბოლომდე ველოდებით დაახლოებით 2.7 მილიარდი დოლარის შემოსულობებს ტურიზმიდან. 2017-ში, დიახ. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? მოგეხსენებათ, იგივე 8 თვიან პერიოდს რო შევხედოთ, სავაჭრო დეფიციტი 3.3 მილიარდი დოლარია, ასე რომ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ტურიზმიდან შემოსულობები ამ სავაჭრო დეფიციტის კომპენსირებაზე. ანალიტიკაში ძალიან სერიოზული ყურადღება ტრადიციულად დაეთმო მის პირველ ნაწილში ინფრასტრუქტურულ ნაწილს, ანუ კონკრეტული ბრენდები, სასტუმროები. 2017-19 სტატისტიკა ამოვიღეთ ჩვენ წინა ბლოკებში, სადაც საუბარია, რომ დაახლოებით რამდენზე იყო თუ არ ვშტები 2000-ზე მეტი ახალი ოთახი ჩნდება. არა, 2000-ზე გაცილებით მეტი. თუ არ ვშტები, საუბარია 21000-ზე, საწოლი ლოგინების რაოდენობაზე იყო საუბარი. საერთაშორისოში ვერ იქნება და საერთაშორისო არა. ჯამურად შეიძლება. კი, აი საერთაშორისოში გვაქვს უბრალოდ ეგ სტატისტიკა, რომ 2019 წლის ბოლოსთვის დაახლოებით 9000 საწოლო ოთახზე ავდივართ, მაშინ როდესაც ამ წლის ბოლოსთვის სულ რაღაც 4000, ანუ თითქმის სამაგდება თუ გავითვალისწინებთ დაგეგმილ პროექტებს შემდეგი 3 წლის განმავლობაში. თუმცა როგორც წინა გადაცემებზე გვიხსენები, ანუ ეს პროექტები როგორც წესი დიდი ნაწილი გვიანდება და მე პირადად არ მოველი, რომ მართლა 9000 ოთახზე ავალთ 2019 წლისთვის. ბრენდულებიდან გამომდინარე. ბრენდულებიდან, დიახ. ეს ზოგი გადაიწევს სავარაუდოდ და სტრატეგიათი დაწოლაც არ იქნება მიწოდების კუთხით. გასაგებია. თვითონ დივერსიფიცირება, ანუ ფაქტია, რომ ამ ხნის განმავლობაში, ანუ 100000 ქვემოთაც თუ ჩამოვართ, პალიტა გაზრდილი არის, ანუ ქვეყნებისა, რომლებიც გამოჩნდნენ საქართველოს არეალზე. გიდასტურებთ, რომ რუსეთმა თავისი თითქმის 35%-იანი ზრდით გადამწყვეტი როლი შეასრულა ამ ზრდაში, მაგრამ საუდის არაბეთსაც თუ გავეშვებით, ან გნებავთ იგივე ყაზახეთსაც, პოლონეთი ტრადიციულად აქტიური რჩება და მოთამაშეა და ყველაზე მაგარი მაინც გაერთიანებული სამეფოდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რაც მე მინდა რომ მაქსიმალურად იქიდანაც გაიზარდოს ეს ყველაფერი, ისინი სტატისტიკაში გამოჩნდნენ. დიახ, ევროკავშირიდან მნიშვნელოვანი ზრდა იყო, დაახლოებით 25% ზრდა იყო ევროკავშირიდან და აქ წამყვანი როლი სწორედ პოლონეთი, გერმანია, გაერთიანებული სამეფომ ითამაშა. ასე რომ ეგ რა თქმა უნდა ყველაზე მაღალ ხარჯიანი ტურისტები არიან და რა თქმა უნდა მათ ყველაზე მეტად მივესალმებით. ასევე სამყაროდან, ანუ საუდის არაბეთი რო ვახსენეთ, ანუ ევროკავშირიდან უფრო მაღალ ხარჯიანები არიან, ვიდრე არა, საუდის არაბეთს ვერ ეგრე ზუსტი სტატისტიკა არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს მის შედეგად არის ხოლმე გამოკითხვის შედეგად და ახალი არ არის, რომელშიც უკვე იქნებოდა საუდის არაბეთის შედეგები, მაგრამ ზოგადად რო ვიძახით დასავლეთ ევროპის ვადარებთ მეზობელ ქვეყნებს რუსეთის გამოკლებით, რა თქმა უნდა. ამბობდნენ რაღაცას დაცულ ტერიტორიებზე მინდა და ორი სიტყვით მეთქვა, იმიტომ რომ ძალიან ესეთი მისასალმებელი სტატისტიკა არის ამ კუთხით. ქონდა 33%-იანი ზრდა ვიზიტორთა რაოდენობაში პირველ 9 თვეში და უკვე გადააჭარბა გასული წლის ჯამური ვიზიტორების რაოდენობამ, პირველ 9 თვეში ვიზიტორების რაოდენობამ. 856000 ვიზიტორი ესტუმრა დაცულ ტერიტორიებს საქართველოში წელს და აქედან დაახლოებით 57% იყვნენ ქართველები, 53% კი უცხოელები. ზრდა უფრო მაღალი იყო სწორედ უცხოელ ვიზიტორებში და დაახლოებით ნახევარი ამ უცხოური ვიზიტორებისა იყვნენ რუსეთიდან, ისრაელიდან და პოლონეთიდან. ეს რაც შეეხება თუ რომელი ტერიტორიები იყო ყველაზე პოპულარული, პრომეთეს მღვიმე, მარტვილის კანიონი და ყაზბეგის ეროვნული პარკი, სამივე ცალ-ცალკე 120000-ზე მეტ ვიზიტორს უმასპინძლა პირველი 9 თვის განმავლობაში და პირადად მეც ახლა ხან ვარ ნაყოფი პრომეთეში და მარტვილში და მიხარია რომ სატურისტული ინფრასტრუქტურა მანდ მართლა ესეთ დონეზე ადის რომ შეგვიძლია ეს ვიზიტორების კონცენტრაცია. უმასპინძლად მათ შორის დაცულ ტერიტორიების სააგენტოს ხელმძღვანელს, რომელიც ამბობს, რომ შეზღუდვების დაწესება გვიწევს იმისათვის, რომ არ მოხდეს გადაჭარბება იმ ვიზიტორების რაოდენობის, რის მიღებაც თვითონ ამ ტურისტულ დაცულ ტერიტორიებში შეუძლიათ. 2017-19 წლები, ოღონდ ცხადია, ამაში შედის ბრენდულის ნაწილი, რომელზეც ნინო მისაუბრა და ცხადია ახლა იგივე რუმსის, აჭარა გრუპის და სხვების გეგმები, რომელიც უკავშირდება ბრენდულის სასტუმროების გახსნას, მაგრამ მათი ჩათვლით 2017-19 წლებში არის საუბარი 208 განთავსების ახალ ობიექტებზე. ეს არის რასაც ტურიზმის დეპარტამენტი ავრცელებს, ინო ინფორმაციას საუბარია 12000 ოთახზე, აი 7 ოთახი მომწონს ყველაზე მეტად და საწოლი ადგილების რაოდენობა, არ ვიცი ხა ეს მართლა თუ ესე გამოვიდა 21648.
ეხლა ამას რო ეხლა 9000-იანი ნიშნული გვაქვს ბრენდულებზე. ხო, არა, აი ზემოთ გვწერია 27366 არის ეხლა არსებული უთხრობის რაოდენობა. დიახ, და თქვენ ახსენეთ 21 თითქმის ორმაგდება. ეს პლუსია. ბაზარი რეაგირებს ამ წარმატებებზე. წარმატებებზე, რომელიც კიდევ ერთხელ დათირაჟდა galt taggart-ის მიერ. მე მგონი სულად ამოვწურეთ ეს ანალიტიკა. მადლობა ნინო პაპოვას სტუმრობისთვის. ტრადიციულად galt taggart-ის საინვესტიციო კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან. ნინო პაპავა, მადლობა მას. ჩვენ ახლა მოკლე პაუზაზე გავალთ, რათა ნინო გავაცილოთ და შემდეგ გიბრუნდებით ჩვენი ტრადიციული ფაქტ-ჩეკის ფაქტ-მეტრის რუბრიკით, რომელსაც აზაბაშიძესთან ერთად წარმოვიდგენთ. მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ ფაქტ-მეტრის უკვე ტრადიციული რუბრიკით დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში, სანამ ზაზას დაუთმო პეთერს სტუმრებთან ერთად გამოვიყენებ შანსს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თბილისის მერია სახალხო ილუმინაციების შეძენას უტენდეროდ აპირებს, განმარტეს, რომ ვერ ასწრებენ ტენდერის გამოცხადებას, არადა ახალი წელი ის საერო დღესასწაულია, რომელიც ყველამ ვიცით, რომ ყოველი წლის 31 დეკემბერს დგება. მიზეზებზე ზაზამ ელენესთან ერთად ანალიტიკის ეთერში უკვე ისაუბრა და არც საქმიანი დილაში დაგვეკლია გასულ, რა ვიცი, თვეებში, მაგრამ ეს ამბავი წლებშიც ალბათ. ეს ამბავი კარგი მაგალითია იმაზე, როგორ და როდის სტარდება ტენდერები ადგილობრივ მთავრობაში. ანუ ტენდერები ხო მაშინ ტარდება ისე ყველანაირი გამოცხადების გარეშე, როცა ფორს-მაჟორული სიტუაცია და უცებ ჭირდებათ რაღაც და აი 1 წელი და მაინც ფორს-მაჟორულ რეჟიმში ჩატარებული ტენდერი უკვე გადმოვალ თქვენზე, წარმოადგენს ნუ ზაზაბაშიძე ჩვენ თანაწამყვანი, მარია მორჯონია IDFI-ის კანონის უზენაესობის მიმართულების იურისტი და შემოგვიერთდება მეზობელი სტუდიიდან გიორგი ბაჯელიძე, შესყიდვების მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, გავაგრძელებ შოთოს თემას. მე დღეს პრინციპში თბილისის მერიის ირგვლივ იქნება ჩვენი რუბრიკა და სანამ გიორგი ბაჯელიძესთან გადავიდოდეთ კითხვით და უშუალოდ შესყიდვების ნაწილს მივადგებოდეთ, იქამდე IDFI-ის კვლევას უნდა გამოვეხმაროთ, სადაც საკმაოდ საინტერესო ანგარიში დაიდო და პირველ რიგში ეხება საკრებულოსა და მერიას და ამ შემთხვევაში კვლავ მანქანები, ოღონდ პარკირებისა და სხვადასხვა მნიშვნელოვანი ნაწილების შესახებ. მარიამ, პრინციპში მე გავეცანი ამ ანგარიშს და რამდენიმე საინტერესო დეტალი არის, თუმცა ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი
მთავარი არის ისო, თავად საკრებულოსა და მერიის თანამშრომლები ვერ აყენებენ მანქანებს და აქედან გამომდინარე ჯარიმების აურაცხელი რაოდენობა არის, ზოგი გადახდილი, ზოგი გადაუხდელი. ასევე მიზეზები არის განმარტებული, რატო ჯარიმდებიან ასე ხშირად დედაქალაქის ამოწყებების თანამშრომლები. თუ შეგიძლია რომ უფრო დეტალურად გითხრა და მაყურებელს ავუხსნა, რაშია საქმე, ჩვენ უბრალოდ მოკვდავები რო ვერ ვაყენებთ მანქანებს გასაგებია, მაგრამ თავად ჩინოვნიკებს და პრობლემა ექნებათ ამ ხრივ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. IDF-ის მიერ ჩატარებული კვლევის ფარგლებში რამდენიმე ყველაზე თვალსაჩინო მიგნება იყო, რასაც შევხვდით. პირველი ეს არის, რომ პარკირების სისტემა არ არის მოგვარებული არათუ მთლიანად თბილისის ტერიტორიაზე, არამედ საკრებულოს მიმდებარე ტერიტორიაზეც კი, ვინაიდან არასწორი პარკირების შემთხვევა 304 ჯარიმიდან იყო 263 შემთხვევაში და აქედან 131 ხვედრითი წილი მოდიოდა უშუალოდ აბიძის ქუჩაზე. ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. გარდა ამისა, ასევე მთავარი პრობლემა არის, რომ არ მოწმდება კონკრეტული მარშრუტები, სად დადიან ეს ავტომობილები, რომლებიც არის საკრებულოს სარგებლობაში და ირიცხება საკრებულოს ბალანსზე. შესაბამისად, პრობლემას წარმოადგენს ის, რომ შესაძლოა არსებობდეს რეალური რისკი, რომ ამ ავტომობილებს იყენებდნენ არასამსახურებრივი მიზნებისთვის. რა თქმა უნდა, ეხლა თავმჯდომარეს რამდენი 20 ლიტრზე მეტი კვოტა ყოველდღიურად, ხო? ანუ გამოდის დღეში 4 საათი დადის ქალაქში. ეს კვოტა უკვე დანიშნავს, რომ ავტომატურად მაქსიმალურად უნდა გაიხარჯოს, თუმცა არ არის გაწეული. ამ შემთხვევაში პრინციპში რისკები, რომლებიც იკვეთება, ანუ ასევე არის აქ ჯარიმების გადახდის და გადაუხდელობის პროცესი და გადაუხდელი ჯარიმების რაოდენობაც საკმაოდ მასიური არის და ანუ ამ შემთხვევაში რა ხდება, რატო ხდება ეს როგორც არიდება საკადგილი თუ რა არის. როგორც ჩვენ გაგვიმარტეს საჯარო ინფორმაცია როცა მოვითხოვეთ, საკრებულოდან გვითხრეს, რომ არ ხდება ვიდეო ჯარიმების კონტროლი, ვინაიდან თანხას იხდიან უშუალოდ მძღოლები. თუმცა მძღოლების მიერ თანხის გადახდა ვერ ათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან იმ წევრებს, რომელთა სარგებლობაშიც არის ეს ავტომობილი, ვინაიდან ელემენტარული ის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პარკირების ადგილს ნიშანი არსებობს, რომელიც ჩანს. გარდა ამისა, თუ მძღოლი ვერ გადაიხდის თანხას და შეიძლება საერთოდ 7 წლის განმავლობაში, რასაც რა პერიოდსაც ეხება ჩვენი სტატისტიკა, შესაძლოა ის მძღოლი საერთოდ აღარ მუშაობდეს იქ და რეგრესის წესითაც ვერ მოხდეს ამოღება ჯარიმის. და ავტომატურად ნიშნავს, რომ ავტომობილზე არის დარიცხული ჯარიმა და სავარაუდოდ შემდეგ საკრებულოს მოუწევს გადაიხადოს ეს ჯარიმები, რასაც არის. ეს ტენდენცია რატო ფიქსირდება? ეხლა კიდე ერთხელ ჩავხედე ანგარის მიმდინარე წელს 2017 წელს გადაუხდელი ჯარიმების რაოდენობა იმაზე მეტია, ვიდრე გასული 6 წლის განმავლობაში, ანუ 2010 წლიდან 2016 წლამდე პერიოდში უფრო ნაკლები ჯარიმა არ გადაიხადოს, ვიდრე წელს. რაშია საქმე? აჯანყდა საკრებულო და აღარ აპირებს გადახდას თუ ამ ლოგიკური ანუ გაგდება მაშინ 2014-ში, 15-ში და 16-ში უნდა გონებოდა, თუმცა წელს არის რაღაც აი განსაკუთრებით გამოკვეთილი ეს არის ამის რამე ახსნა თუ ახსნა სავარაუდოდ ის არის, რომ ბევრი ჯარიმა სექტემბერში ფიქსირდება, მანამდელ პერიოდშიც და სავარაუდოდ პრაქტიკა მაჩვენა, რომ წლების განმავლობაში არ იხდია ხოლმე და შესაძლებელია 2 წლის შემდეგ გადაიხადონ ზოგჯერ ჯარიმებით სავარაუდოდ და ალბათ ელოდებიან რაღაც როცა გაახსენებთ, არ ვიცი, ეს ჯარიმებს რატომ არ იხდიან დროულად, იმიტომ რომ საურავების დაკისრებაც მოხდა. არაერთი შემთხვევა იქ სტატისტიკაშიც მითითებული გვაქვს, როდესაც ჯარიმების გადაუხდელობის გამო დაეკისრათ საურავები ავტომობილებს და შემდეგ საურავების გადაუხდელია და ზოგ შემთხვევაში საურავი გადახდილია, თუმცა დაავიწყდათ და ჯარიმა არის გადაუხდელი, ესეც ვითარებასაც ხვდებით ერთიო. აი სამი ძირითადი კატეგორია რო გამოვიყვანოთ ამ ანგარიშიდან, რაზე ჯარიმდებიან ჩინოვნიკები, ანუ ერთი პრინციპში თქვით არასწორი პარკირება არის, არასწორი ძირი, აი სამი მნიშვნელოვანი ან ძირითადი ადგილი, რის გამოც მათ ჯარიმების გადახდა უწევს. რა არის? სამი რაც გამოვყავით, ერთი რომ საფასურის გარეშე ფასიანი გაჩერების ადგილას, მაგრამ აქ შედარებით ნაკლები იყო ჯარიმები, ყველაზე უფრო აქტუალური იყო არასწორი პარკირება, რაც გულისხმობს ორმაგი პარკირება ან არასწორ ადგილას გაჩერება და სხვადასხვა დეტალია და ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების პარკირების ადგილას გაჩერება. და ჩვენ არ ვიცით ნამდვილად მაგ დროს ვინ იყენებდა ავტომობილს, თუმცა დღეს ადამიანის უფლებათა კომისიის თავმჯდომარის სარგებლობაში არსებული ავტომობილი რამდენიმე წლის წინ დაჯარიმდა უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პარკირების ადგილას. და ასევე დავამატებ ერთ დეტალს, რომ ჩვენ ეს ინფორმაცია და სტატისტიკა
გამოვიკვლიეთ 2014 წლის შემდეგ არის უფრო დეტალურად, ვინაიდან დღეს ბალანსზე არსებული ავტომობილების შესახებ ქონდა ინფორმაცია, თუმცა 2010-დან 14-მდე შესაძლოა იმაზე მეტი ჯარიმა ყოფილიყო, ვიდრე კვლევაში ასახული, თუმცა ამაზე ინფორმაცია არ მოგვეპოვება ცხადია დეტალურად. მანქანები შეიცვალა უკვე. მანქანები შეიცვალა და არ გვაქვს ინფორმაცია. აი და რეზიუმირებისკენ რო წავიდეთ ამ ნაწილზე, დაასკვნები თუ შეგიძლიათ და რჩევები IDF-ი რა რჩევები შეგიძლია მიცეთ მერიას, იგივე საკრებულოს, როგორ შეიძლება ამ პრობლემის აღმოფხვრა და მოგვარება. ჩვენ რეკომენდაციის სახით პირველი რა თქმა უნდა ვურჩევთ რომ დავალდებულებებიც აქვს აღებული საკრებულოს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი არის ესეთი ორგანული კანონი, რომელთაც გაწერილია რომ პარკირების სისტემა უნდა მოაგვაროს საკრებულომ, სამოქალაქო ინტეგრაციასაც ხელი უნდა შეუწყოს და ამალდებულებებს რომ თვითონაც მიყვრენ და დაიცვან. გარდა ამისა აუცილებელია რომ გაიწეროს საკანონმდებლო ბაზა არსებობდეს, არსებობს განკარგულება საკრებულოს ეს არის 2014 წლის, თუმცა იქ დეტალურად არ არის გაწერილი ავტომობილების გამოყენება როგორ უნდა მოხდეს. იქ ხოლმე წერია რა ავტომობილი რამდენ ადგილას რა ავტომობილია გადაცემული მორიგეობა და ის კვოტირება. თუმცა არ არის დეტალები და ალბათ საკანონმდებლო წესით თუ მოგვარდება შესაძლოა რეგულაცია არის საჭირო. მეტი რეგულაცია უფრო საჭირო. კი ბატონო და გარდა ამისა ასევე დავამატებ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ადგილას რომ არ იყოს და ასევე პარკირების მოგვარებას მეტი ყურადღება დაეთმოს, ვინაიდან წლების განმავლობაში როცა 7 წელი ჯარიმდება ერთი და იგივე ტერიტორიაზე არაერთი საკრებულოს წევრის ავტომობილი, ეს უნდა იყოს მასტიმულირებელი ეფექტი რომ მოაგვარონ თბილისის მასშტაბით გადასახადები არის, გადასახადის ტიპია, რომელსაც ვაკისრებთ საჯარო მოხელეებს. აი, და ჩვენ ვიხდით. აი, ჩვენ ვიხდით ერთ, მაგრამ ეხლა ის სკვერს ააშენებენ, სკვერის მაგივრატებას. ავტოსადგომს და მოგვარდება ეს პრობლემა რა თუნდა ამდენი ასევე პრობლემაც არის პრინციპში, ასევე პრობლემაც არის რომ საერთო სარგებლობაში არ არის ავტომობილები. ნუ IDF-ის პოზიციით რა თქმა უნდა 35 ავტომობილი რომ ემსახურება საკრებულოს ეს ზედმეტად დიდი რიცხვია, თუმცა თუ საერთო სარგებლობაში მოხდება გადაცემა ავტომობილების შესაძლოა რისკი რომ არასამსახურებრივი მიზნებისთვის არ იყოს გამოყენებული შემცირდეს ვიდრე დღევანდელობაში გვაქვს. პრინციპში მადლობა. შეგვიძლია უკვე გიორგი ბაჯალიძესთან გადავიდეთ, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ბევრის თქმა უნდა და გველოდებოდა სულ მოუთმენლად იქიდან. მოგესალმებით ბატონო გიორგი. ცალკე კაბინეტიც გავხსენეთ ბატონ გიორგის. დიდი მადლობა, მოგესალმებით. დილომშვიდობის. ერთი კითხვა დაგვრჩენდა, პრინციპში პასუხი გაჩნდა პირდაპირ, რომ აი რატო გაქრა თქვენი რეკვიზიტებიდან სწავლების ცენტრის ხელმძღვანელობა? ანუ ხეზე ასვლის სწავლებას არაპირებთ არავიზე თუ როგორ არის საქმე შესრულებული? უბრალოდ ალბათ შემოკლებულად გადაიცა და ბატონო. მეგონი მაინც პიროვნული მომენტი უფრო პრევალირებს აქ ვიდრე ეს არის. ზაზა უკაცრავად ჩავერთეთ და თქვენი კითხვა. ბატონო გიორგი, პრინციპში მე რატომებული ვარ, როგორც ყოველთვის ბევრი შესყიდვის შესახებ ექნებათ ინფორმაცია და ამ შემთხვევაში მე პირდაპირ შემიძლია გადმოვიდე, მე დღეს თბილისის მერიის თემა არის დაანონსებული და თუ შეგიძლიათ ამ ხრივ რაიმე სიახლე გითხრათ ჩვენს და ჩვენს ტელემაყურებელთაც რაიმე ახალი და საინტერესო შესყიდვა აუცილებლად გექნებათ, რომელშიც კანონდარღვევას დაინახავდით როგორც მინიმუმ. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა IDF-ის წარმომადგენლს მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ პარიზში გამართულ ანტიკორუფციულ სამიტზე მართლა დაგვიჭირა მხარი და დასკვნა იყო გაგზავნილი, რომ შესყიდვების ანტიკორუფციული მიმართულებით რაც იყო დაგეგმილი და რეკომენდაციები ის არ სრულდება. ეხლა მე მინდა აი ამ შესყიდვაზე, რომელიც დღეს ესეთი აქტუალური გახდა 3 მილიონი ლარი, როგორც იცით, გაიცა ნებართვა და თბილისერვი ჯგუფი ტენდერის გარეშე შეიძეს. იცით, აქ რა თქმა უნდა, ეხლა ყოველგვარი შესყიდვების სპეციალისტის ყოფნა ნამდვილად არ არის საჭირო. წარმოიდგინეთ, ივნისში შეიქმნა კომისია, ივნისში. ივნისიდან ივლისი, აგვისტო, სექტემბრამდე, ესე იგი 3 თვის განმავლობაში ვჭობდნენ რა უნდა შევიძინოთ და თქვენ რო წაიკითხოთ და ნახოთ შიგნით როგორ არის მოცემული, ანუ დასაბუთება, რომ თვენახევრით ადრე უნდა დავიწყოთ ჩვენ თბილისის მორთვა მოკაზვა და ეხლა რო ტენდერი დავიწყოთ, თვენახევარი დაჭირდება იმას, რომ ჩამოტანა უნდა, ყიდვა უნდა და ისა, ნუ შეკაი დედმამიშვილო არიცი რომ ახალი წელი 31 დეკემბერს დგება, ხო? მაგრამ ისიც რა არის, ეს ეხლა მე გუშინ უსმენდი ახალგაზრდა იურისტთა წარმომადგენელს, რომელმაც შეაფა აქ ნუ გავჩერდებით, მოდით რა, ეს არ არის პრობლემა რა. თქვენ იცით რომ წლის განმავლობაში 1.5 მილიარდზე გაიცემა ნებართვები უტენდეროდ. ანუ დღეში ყოველდღე 5 მილიონზეა ლაპარაკი. დაახლოებით როეულ. ანუ ეს ერთ-ერთი ისეთია რა, რომელიც ყველაზე პატარა ნაკლებ ტკივნეული და ისეთებზე
ისე არის გაცემული ნებართვები, რომ საერთოდ ვერ დაიჯერებ, რომ ესეთი რაღაც შეიძლება ბუნებაში მოხდეს. ბატონო გიორგი, აი უფრო კონკრეტულად ახალი წლის მორთვას რო ჩავუბრუნდეთ, ისევ და ამ საკითხზე ვისაუბროთ, ან რა გასაგებია, რომ ერთის მხრივ რაღაც ცოტა უცნაურიც არის, რომ ესეთი ყველამ ვიცით, რომ ახლა 1 იანვარს დგება ახალი წელი. რატო დავდექით ამის წინაშე და თავად ეს უწყება მერია თუ თბილისის ჯგუფი, რატო აკეთებს ამას, რომ აი მიზეზს რას ხედავთ? ამის ასევე მე ამ თემაზე ვიმუშავე ელენე კვანჭილაშვილთან ერთად და იქ კომისია, რომელსაც თბილისი უნდა მოერთო, შეიქმნა ივნისის დასაწყისში. ანუ დრო საკმარისზე მეტი ჰქონდათ, ცხადი ანუ ხუმრობა რო თავიდანვე იციან ახალი წელი როდის არის და მიზეზი ის რომ ეს ღონისძიება ჩატარდეს რაღაც გადაუდებლად და დასაბუთებაში სწორედ ეს იყო მითითებული პირდაპირ შესყიდვისთვის, ნუ კითხვის ნიშნებს ბადებს და თქვენი მოსაზრება რა თქმა უნდა, რა დროს ხუმრება არის, როდესაც წარმოიდგინეთ 4 მილიარდიდან მილიარდ ნახევარი უტენდეროთ მიდის. მაგრამ სულ ცოტა სტატისტიკური რო აიღოთ 12-13% და სამშენებლოზე 18% და ამ დროს 50% მშენებლობებზე ეს შესყიდვები 500-600 მილიონზეა წელიწადში საუბარი. მანდ ახლა მე გეტყვით რა ძირითადად ეს არის როგორც შევთანხმდით ახლა ევროკავშირის EBRD-ის შესყიდვების დირექტორთან ჩვენ რო ვისაუბრეთ, ესე იგი 50% არის ეს არაკვალიფიციურება, რომ ანუ გადაიდო საქმე, გადმოიდო იქ მე აღარ მიაქციეს ყურადღება, ხა სამი თვე ივნისის კომისიას რა უნდა ემჯელა, ხო? და მეორე 50% იცით რა არის ზუსტად ის არის, რასაც აგერ 2 წელია ვამბობ, რომ ტენდერის გარეშე ძალიან ადვილია რომ შენი ლობირებადი კომპანია დააფინანსო. პირდაპირ გაუფორმო ხელშეკრულება. მაგრამ აი ამ შემთხვევაში თუ ხედავთ ამ რისკებს ბატონო გიორგი, კონკრეტულად ამ შემთხვევაში, ანუ ხადია რომ დინამიკასაც ჩავხედოთ, ანუ პირდაპირ შესყიდვით დადებული ხელშეკრულებების დინამიკა იზრდება 37%-იანი, ანუ მილიარდ ნახევარზე რასაც ეს ზოგადი ტენდენცია, მაგრამ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე თუ შეიძლება რაც უფრო მეტი დეტალის გავყოვა თუ ხო, იცით რა, ეხლა მე გეტყვით თქვენ რა, ეს 3 მილიონი ჩაშლილი როდეს არის სხვადასხვა CPV კოდებით, რა თქმა უნდა მოუწევდათ 1-4-5 შეიძლება მეტი ტენდერის ჩატარება. ცოტა გულიანად მიუდექით, ცოტა სული ჩააქსოვეთ და ისე იმუშავეთ, მაგრამ მარტო მერიაზე კი არ არის საუბარი. უყურეთ, აი ვინ მიცა ნებართვა? ნებართვა მიცა იცით თქვენ ჩვენ ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, აძლევს ნებართვა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო, ხო? და ამ სახელმწიფო თქვენი ძირითადი სამიზნე ვინც არის ხოლმე? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა ვისი ბრალება ვის დავაბრო, რატომ მიცა ნებართვა? ხო შეიძლება არ მიეცა ნებართვა და ჯერ ესეთი თუ ვერ მოასწრეს, ის შემსყიდველი და ფინანსური მენეჯერიც უნდა დაიშაძოს, რომელმაც ვერ დაგე. აბა რას მიკეთებ? მან თუ ვერ დაგეგმე რომ ახალი წელი მოდის, ხო? სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს შემდეგ, იცით რა შვებიან ეს შემსყიდველები კანონით? იქედა ხო აიღო ნებართვა, მე მედის მთავრობის ხდომას, ამაზე კვირიკაშვილის ხელმოწერა არის ახლა. ესე კი არ ხდება რომ მარტო აქეთ იქეთ და რაღაც და უფრო მეცაც გეტყვით სახში ყველანი ნაძვისხებს თავთ ყოველ წელს ყიდულობთ ახალ-ახალს. ფულის გათეთრების კარგი საშუალება არის. აი ხა მაგალითად სახში ხო შემეხრო ჩვენთან როგორ ეჭვია თქვენი მხრიდან თუ ბრალდებაა? ბატონო არა, ეს ბრალდებაც არის, როგორც გინდათ ისე გაიგეთ, რომ ესე იგი ეს ყველაფერი ხდება ზუსტად იმის გამო, თორე საწავიდა შარშანდელი ნატურები. ეხლა ოჯახში ყველა ნაძვისხებთან მოდი ცოტა შინაურად ისე მიუდგეთ რა ხან სახელმწიფო ბიუჯეტის ფულია არ უნდა მოუფრთხილდეს 1-2 ნატურა შეიძლება სიხალისისთვის დაამატო თორე ყოველ წელიწად 3-4 მილიონი ნუ ეხლა წარმოვუდგენია ბატონო გიორგი ხო რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მერიას ნაძვისხის ანუ საახალწლო მოსართავი და ქალაქისათვის ნამდვილად არ უყიდია და ამასთან დაკავშირებით თავადაც აკეთებდნენ განცხადებებს შარშანდელი ნამდვილად არ ბატონო გიორგი პრინციპში აქ ანა მორთვაზე და როგორ მორთავენ ანუ განახლება რა თქმა უნდა ცხადია პრობლემას წარმოადგენს და მე არ ვარ ის ადამიანი ვინც ამ ხრივ რაღაც პრობლემებს ხედავს პირიქით საჭიროც გონია თუმცა ამ შემთხვევაში ფორმებზე არის საუბარი კი ფორმებზე არის საუბარი რომ ანუ ეს არ იყოს პირდაპირ შესაძლებელი წესით დადებული და იყოს ანუ გამჭირვალე ტენდერის საფუძვლად თორე მე პირადად ვერ ხედავ პრობლემას განახლებასა და განათების გაცლიერებაში იცით ყოველთვის როდესაც შესყიდვებზეა ლაპარაკი არის ორი მომენტი სამი უпроსოდ პირველი ეს არის მიზნობრიობა მეორე როგორ შეისყიდე და მესამე როგორ შეასრულე და რა ხარისხი შეიძინე და იყიდე რა. ეხლა ჩვენ მე მიზნობრიობაზე ცოტა მიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ ძნელია ედავო მაგათ. შესყიდვებზე ეხლა მე რადგან თქვენ მიცით ხოლმე ყოველთვის მომაქვს ხოლმე ახალ ესენი ერთ-ერთ დავამატებ, აი თბილისის მერია კონკრეტულად როგორ შეისყიდის. პეკინის გამზირი ხო? ეცხო ყველა მიცით რომ გარემონტა რეაბილიტაცია. თქვენ იცით რომ გარემონტა და მან სამუშაოები აწარმოა ბლექსი ჯგუფმა. იცით რომ დღემდე ეს კონტრაქტი დამალულია. არავინ არ იცის რა დაჯდა მაგ ხელშეკრულებით შესრულებული სამუშაოები, რა იყო ერთეულთა ფასები, რა მოგება ნახა
და ასე შემდეგ. უტენდეროდ ჩაატარეს და ხელშეკრულება 3 თვეა ვიხვეწები ვრეკავ წერილებს ვაგზავ. ბოლოს აი მიმოწერაც გქონდა ყველას ერთად. ბატონ ირაკლი ლექვინაძესთან, რომელმაც ღიად სოციალურ ქსელში გითხრათ, რომ მობრძანდით და თქვენ ამ ხელშეკრულებას მიიღებთ. იყო თქვენგან მცდელობა და არ გამოვიდა თუ აი საერთოდ რა სტატუსი აქვს მაგამ? ჩვენ ბოლოს გიორგი თუ გახსოვთ შევთანხმდით რომ მე მეორე დღეს ლაივი ჩავატარე და მოუყევი მას შესყიდვები როგორც იყო მაგის მერე და უთხარი მომიპატიჟეთ როგორ უნდა მასი ნარმანიას დამპირდა მოდიო როდესაც საერთოდ ტენდერის გამოცხადების მერე შექმნილ ფირმას გაუფორმა ხელშეკრულება და მობრძანდით ბატონო გიორგი ჩვენთან და ვინ მობრძანდით ვინ გაგიკარებს და საერთოდ პასუხები არ არა თქვენგან თუ იყო მცდელობა რომ ეს ხელშეკრულება როგორ არ იყო რა თქმა უნდა ნარმანიასთან წერილებიც იყო ლექვინაძეს პირდაპირ ამოუბეჭდე და ინტერნეტ გამოცემაში და Facebook-ზე დაუდე ის ხელშეკრულებები, რომლებიც გააფორმეს ტენდერის მერე გამოცხადებულ კომპანიასთან გახსოვთ თქვენ ჩვენი მიმოწერა. აი ახლა დაკავშირებით ვკითხულობთ იმაზე, რა თემაზეც საუბარი მიმდინარეობდა თქვენგან თბილისის ვიცე-მერთან. ამაზე თუ იყო საჯარო ინფორმაცია გამოთხოვილი თქვენი მხრიდან ოფიციალურად? ამაზე საჯარო ინფორმაცია დევს, ახლა ნუაურებთ, ამაზე დევს. იქ ლაპარაკი რაზეა თბილისის. თქვენ ამბობთ რომ დამალულია ხელშეკრულება, ბლექსი ჯგუფთან იყო. პეკინზე. პეკინი არის დამალული და ის მიმართეთ ოფიციალურად ამ ინფორმაციის გამოთხოვისთვის. რა ბლექსი ჯგუფსაც მიმართეთ, ქალაქის მერიას წერილი გაუგზავნა, რეაგირება არ არის. და თქვენ ხედავთ კიდევ რომ აგერ მინისტრი წულუკიანი, რომელიც პრემიერთან ერთად იცით რომ ღია მმართველობის ურთიერთობების პრეზიდენტად არის ჩვენი ქვეყანა თავმჯდომარე წარმოდგენილი და ისე ამაყად ამბობდნენ რომ საჯაროობა ჩვენთან და თვითონ წულუკიანმა წააგო სასამართლო პროცესი რომ საჯარო ინფორმაციებს არ იძლევია. აი ახლა საჯაროდ თქვენი ეთერის დახმარებით მე მინდა მივმართო ბლექსი ჯგუფის ხელშეკრულება რომელიც დამთავრდა ხელშეკრულება ხო არ არის სად არის ბლექსის ჯგუფის ხელშეკრულება დადეთ რატომ მიეცით ჯერ ეს ერთი უტენდეროთ რატომ მიეცით უტენდეროთ ისი და დაგი თქვენ იცით ბატონო გიორგი და მთელი სტუდია მე რამდენჯერ თქვენთან ვიყავით რომ დაგი რო იყო რომელიც 50 პოპულარული იყო დაგი ახლა ინსი გახდა პოპულარული 2015 წლიდან ესე იგი ორბელიანის გამზირის რეაბილიტაცია აიღო 8 მილიონი მეორე თემა გაქვს ბატონ გიორგი კიდე რაღაც და თორე ვეღარ მოვასწრო ხო აი ამ თემაზე მინდოდა მეთქოდა ეხლა კიდევ მინდა ერთი თემა დავამატო მე დავასრულო დიახ ჩვენ კიდევ გავაგზავნებთ თქვენთან საუბარს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ვიცი რომ აკურატულად თქვენ და იცით, მე მგონი თქვენ გზნობთ რომ როგორი მართლა ყველაზე სუსტი ადგილი არის სახელმწიფო შესყიდვები და ყველაზე დიდი რისკი არის კორუფციის ზონი. მე მხოლოდ ეს დავამატებ, როდესაც უსმენდი მერის კანდიდატებს არც ერთმა მათგანმა არ წარმოადგინა თავისი ხედვა, იმიტომ რომ შესყიდვებში ყველამ ხო ვიცით უკვე ანეკდოტად დადის მერიის შესყიდვები. არც ერთმა არ წარმოადგინა ხედვა. აი როგორ აპირებს, რას აპირებს სახელმწიფო კანონი არეგულირებს და იმედია კანონს დაემორჩილებიან თბილისის მერობის კანდიდატები გამარჯვების შემთხვევაში. ანუ იცით რა არის? აი ერთ წინადებას უბრალოდ ვიტყვი კანონში არის დევს წარმოიდგინეთ, კანონში დევს გადაუდებელი აუცილებლობა. ეს ყველა ქვეყნის ევროპის, ნუ ეხლა მე ყველასი ვიცი ყველა ევროპის კანონმდებლობაში შესყიდვები დევს გადაუდებელი აუცილებლობა. ფორს-მაჟორი რაღაც ხო შეიძლება მოხდეს. დიახ, სტიქია და ასე შემდეგ. სტიქია და ასე შემდეგ. ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენთან გზების რეაბილიტაციის ხელშეკრულებებს დებენ ფორს-მაჟორით. ეხლა ანუ კანონი იმდენად კი არ არის შესაძლებელი რომ ეს კანონს როგორ გამოიყენენ ხო? კანონის აღსრულებაზეა საუბარი პრინციპში დღეს აქ შეგვიძლია. ბატონო, აი ბოლო ძალიან მოკლე კითხვა და ამითი უკვე ჩათვალეთ წინასწარ დაგემშვიდობეთ. შეგიძლიათ ამის აღელოდ ერთი უწყება, რომელიც ყველაზე კარგად გემუშავება, თუნდაც კორესპონდენციის დონეზე და გაწვდით ყველანაირ ინფორმაციას, რაც ცხადია ისედაც ხელმისაწვდომი არ არის ვების საშუალებას. სხვათა შორის გაგიკვირდებათ და ეხლა იცით თქვენ რომ მე დიდად არ გამოვირჩევი ეხლა პოლიტიკური სიმპათიებით ამ თავისუფლად არც ვარ პოლიტიკოსი, მაგრამ ენერგეტიკის სამინისტრომ ძალიან აკურატულად მოგვაწოდა ყველაფერი. ენერგეტიკის განვითარების ფონდმა ძალიან აკურატულად მომაწოდა ყველაფერი და თვითონ ენერგეტიკის სამინისტროში სიპებმა და შეპესეებმა ეხლა რა მომაწოდა ის კიდევ სხვა არის და შიგნით რა თარღვემრა აკურატულად საჯარო ინფორმაცია არ დაუმატა. გიორგი ბაჯელიძე ჩვენ ყველანი გავაგრძელებთ კიდევ საუბარს გულისხმობ ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი ყავს ინფრასტრუქტურის მინისტრი იქნება ჩვენთან სულ რამდენიმე წუთში. ეხლა კი ბოლოს იყო გიორგი ბაჯელიძე, რომელიც შესყიდვების მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი გახლავთ. იგი სწავლების ცენტრის ხელმძღვანელიც არის, უბრალოდ გრძელიაო ეს სათავე. და არის თუმცა ხო შეფარული. აბრევიატურას რო უყურებ ახლისას მგონი ძველი წელია. გავიდეთ რეკლამაზე და ამასობაში უკვე მოვამზადებით ეპილოგური ბლოკისთვის ინფრასტრუქტურის მინისტრი იქნება ჩვენთან სულ რამდენიმე წუთში და ელოდეთ ზურაბალავითის ინტერვიუს.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ანაკლის სპორტის მშენებლობა, როგორც გაცემის დასაწყისშივე აღვნიშნეთ, დეკემბერში იწყება და მას მონიტორინგს ინფრასტრუქტურის სამინისტრო გაუწევს. მალევე დაიწყება საპროექტო სამუშაოები გზის და რკინიგზის, რომელიც სპორტამდე მისასვლელად უნდა აშენდეს. ანაკლის პროექტის შესახებ დეტალებით და არა მხოლოდ ანაკლის პროექტის შესახებ ზურაბ ბალავიძე გვერდება რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მიხარია რომ დღეს აღარ გადაიდო შეხვედრა საქმიანი დილის სტუდიაში. ანაკლის სპორტით დავიწყოთ. გუშინ თქვენ კომენტარი გააკეთებთ იმასთან დაკავშირებით და აღნიშნეთ რომ იქნებით მონიტორინგში ჩართული სამინისტრო მთლიანად. დეკემბრიდან კი უკვე ახალი ეტაპი იწყება. ეხლა რა მდგომარეობა გვაქვს და წლის ბოლოსთვის რა ანგარიშს უნდა ველოდეთ სპორტთან დაკავშირებით? ჩვენ სულ რამოდენიმე დღის წინ დავამტკიცეთ მასტერპლანი თვითონ სპორტის ანუ ის ძირითადი ვალდებულება რაც ეტაპების მიხედვით არის ხელშეკრულებაში გაწერილი ვალდებულება რაც სახელმწიფოს აქვს გაფორმებული ანაკლის განვითარების კონსორციუმთან როგორც მოგხსენებათ ეს არის კერძო საჯარო პარტნიორობის პროექტია ეს პარლებში არის ეს არის სტრუქტურირებული სახელმწიფოს გააჩნია თავისი ვალდებულებები ამ პროექტთან მიმართებაში და კონსორციუმს გააჩნია თავისი ვალდებულებები რაც კაფეოთ არის გაწერილი გაფორმებულ ხელშეკრულებაში დამთავრდა მასტერპლანი ამით იურიდიული ნაწილი ძირითადი ნაწილი უკვე დასრულებულია ვალდებულებების რაც ამ ხელშეკრულებით იყო განსაზღვრული. გადავდივართ უკვე მშენებლობის ეტაპზე. ანაკლის განვითარების კონსორციუმი ძალიან ახლოს არის იმისთვის, რომ მშენებლობის ნებართვა მიიღოს და მშენებლობის დაწყება უკვე იგეგმება დეკემბრის ბოლოსთვის. დეკემბრის ბოლოდან დაიწყება იქ მობილიზაციის სამუშაოები და ნაპირზე მიწის სამუშაოები იმისთვის, რომ მომზადდეს ძირითადი კედლის და წყალგამყოფის მშენებლობისთვის ტერიტორია და ინფრასტრუქტურა. ეს სამუშაოები იწყება დეკემბრის ბოლოს, ამიტომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ რადგან ეს იურიდიული ნაწილი დამთავრდა და საკმაოდ ბევრი იმუშავა ეკონომიკის სამინისტრომ და რთული პროცესი იყო ეს მოგხსენებათ ძალიან დიდი პროექტია და ეკონომიკის სამინისტრო იყო ლიდერი ამ მიმართულებით. ეს პროცესი დამთავრდა და აქედან ამის შემდგომ უკვე მონიტორინგისთვის გადმოგვეცა უკვე მშენებლობის ეტაპზე თვითონ პროექტი ინფრასტრუქტურის სამინისტრომ. ჩვენ გავუწევთ მონიტორინგს, ჩვენ ასევე ვაკეთებთ ტექნიკური დავალება მომზადებული გვაქვს და უახლოეს მომავალში გამოვაცხადებთ ტენდერს უკვე დეტალურ პროექტირებაზე გზის და რკინიგზის ხაზის ინფრასტრუქტურის სამინისტრო გააკეთებს ამას ოღონდ ეს PPP-ის ფარგლებში არა ტექნოლოგიებს არა გზას ჩვენ ვაკეთებთ სახელმწიფოს ვალდებულება ასევე ჩვენი ვალდებულება იყო კერძო მიწების გამოსყიდვა ის რაც უნდა გადაგვეცა ანაკლის 99.5% დასრულებულია. ის ვინ არის? 4-5 მიწა არის დარჩენილი მიწის მონაკვეთი არის დარჩენილი უბრალოდ პროცედურა სამკვიდრო და ფორმალობა არის ანუ პრობლემას არ წარმოადგენს აბსოლუტურად იქ პროცესია უბრალოდ იურიდიული. საინტერესოდ მიდის ეს თითო 530 მილიონი იქნება პირველი ფაზა ანაკლის სპორტი მე და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენო რომ არის ყველაზე ღრმაწვავანი პორტი იქნება შავი ზღვის აკვატორიაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურაა ეს სპორტი როგორც მე აღვნიშნე ჩემ განცხადებაში ჩვენი ქვეყნის 80%-ს ვერ ავითვისებთ იმ პოტენციალის რაც ტრანზიტზე გვაქვს ჩვენი მეზობლები და პარტნიორი ქვეყნები ყაზახეთი თურქმენი რეგიონში ყაზახეთი თურქმენეთი აზერბაიჯანი თავის მხარეს ამ ინფრასტრუქტურას ანვითარებენ თითქმის დაასრულეს მათ რამოდენიმე პორტის მშენებლობა კასპიის ზღვაზე აზერბაიჯანის მხარეს და იქით თურქმენის და ყაზახეთის მხარეს ორი პორტია საერთოდ როგორც მშრალ ტვირთებზე ასევე კონტეინერებზე რკინიგზების ათვისებაში ალბათ გულისხმობთ ტვირთების ტვირთნაკადების ჩვენსკენ მაქსიმალურად ვერ მივიღებთ ამ ტვირთებს ეს პორტი თუ არ გვექნება იქით ინფრასტრუქტურა დასრულდა და ეს ნაკადები ჩვენსკენ აღარ გადმოერთვება და წავა ბექბანდერა წავა ირანის მეშვეობით და სხვა გზას იპოვის და ამ პროფის ისმის კრიტიკა მიმართულებით რომ
ის ტვირთ ამწეობა სიტყვაზე რაც ამ პორტს ექნება სრულიად კიდევ უფრო დააზარალებსო ასეც ეძახიან ამ ტრანსპორტირების სისტემასო იმიტომ რომ მაგალითად რკინიგზას წაართმევს რაღაცას შიდა ეს თვითები რკინიგზით უნდა გადაადგილდეს ძირითადად რკინიგზით მოხდება ამ თვითების გადაადგილება ამიტომ რკინიგზას არ წაართმევს რკინიგზასთან გაზრდის კი მივუმატებს მაგრამ რამდენიმე შეგვიძლია ახლა პრინციპში წავიკითხოთ აი ირაკლი დანელიას სტატიაც ჰქონდა Forbes-ში ამის შესახებ ქსელს გააუარესებს როგორც არის დაალაგებული ახლა და პრინციპში ტვირთ გამტარობა ამხელა არ არის საჭირო ეს არის ბირთვი იმ კრიტიკისა პრინციპში რაც არის ვერ დავეთანხმები ამ მოსაზრებას როგორც მოგეხსენებათ ეს ინიციატივა არის ჩინეთის და ერთი გზა ერთი სარტყელის ფარგლებში იცვლება ახალი ბანკები ჩამოყალიბდა საფინანსო ინსტიტუტები ინვესტიციები მიდის უზარმაზარი რკინიგზაში შუა აზიის და ცენტრალური აზიის ქვეყნებში შუა აზიის ქვეყნებში უფრო სწორედ ჩვენთანაც რკინიგზის მოდერნიზაცია მიმდინარეობს ამ პორტის გარეშე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ამ დიდი ნაკადების აბრეშუმის გზა ესე ვთქვათ საკმაოდ იქოქება ამ ინიციატივიდან გამომდინარე და უზარმაზარი ინვესტიციები ხორციელდება ამ ინიციატივის ფარგლებში ჩვენ შევერთდით და ფორუმები ყოველ წელიწადს და დიდი ნოემბერში არის ძალიან დიდი ფორუმები ხო მეორე ფორუმი იქნება უკვე One Belt Silk Road და ამ პორტის და ამ ინფრასტრუქტურის გარეშე ბევრ რამეს დავკარგავთ ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის სტრატეგიული პროექტი თუ შეიძლება სამი სტრატეგიული პროექტი ჩამოთვალო ამ სამში არის ანაკლისი აუცილებლად ყოველთვის მოხდება ანაკლისი ამ სამივე ეს იქნება ხო აი შესავალიდან გამომდინარე რაც ანამ თქვენ წარდგენისას გააკეთა ცხადი ამიტომაც და ამ ნიშნულობიდან გამომდინარე იყო ანაკლია თუმცა რამდენიმეჯერ როცა თქვენი კოლეგები გსტუმრობდნენ იქნებოდა ეს მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელი თუ გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელი რომელიც წარმატებითაც შეგანაცვლეს თქვენი მთავრობის თომაზე მოუცლელობის გამო მეტროსადგური უნივერსიტეტი 23-მე მეტროსადგური დედაქალაქში რომელიც განსაკუთრებული პროექტია არა მხოლოდ მისი ფინანსური კომპონენტის გამო, არამედ ბევრი სხვა მიზეზის გამო, ჩვენ ვიცით პრინციპში რომ დადასტურებულად რამდენიმე დღეში ის გაიხსნება. ისიც ვიცით როგორი სიფრთხილით ამაზე ბატონი გალაქტიონ ბუაძე საუბრობდა რა სიფრთხილით მიდის ტესტირების რეჟიმი. ეხლა რა არის სტატუსი ბატონ ზურაბ და არის თუ არა ეს მართლა გასული უკვე ბოლოსკენ. ტესტირების რეჟიმი დავასრულეთ, მეტრო არის ექსპლუატაციაში მიღებული და სულ რამოდენიმე დღეში გავხსნით. კონკრეტულ თარიღს მაინც თქვენ არ იტყვით, სხვას დაუტოვებთ ამ პრივილეგიას. 2-3 დღეა ის დაახლოებით, მალე გავხსნით. სამუშაო დღეები ითვლება თუ არა? ჩვენ შემდეგი კვირის დასაწყისში შეგვიძლია თქვა მეტროს ითვლება? 16-ში. მუშაობთ არა 16-ში ვაპირებ გახსნით. 16-ში ვაპირებ გახსნით. პასუხი მიღებულია მე ოქტომბერში დაკავშირებით. თემები რომთან დაკავშირებითაც მინდა ვისაუბრო, ერთ-ერთი იქნება ბიუჯეტი, თუმცა სანამ ბიუჯეტის გეგმაზე გადამტვრო საკმაოდ მოცულობითი არის ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხარჯები 2018 წელში იმ პროექტში, რომელიც წარდგენილი არის. მინდა კითხოთ ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის ბაღთან დაკავშირებით, განახლების გეგმასთან დაკავშირებით. აი ეს რა ნაწილში ჯდება, რას გეგმავთ, რა სიახლე გექნება და ტენდერი როგორც ვიცი, რამდენიმე კვირაში უკვე ოფიციალურად ჩააშოს. ეს გეოგრაფიით მოდის ესე ანაკლია. 26 ჰექტარი ტერიტორია არის იქ და იქ რეგიონული განვითარების ფონდი, მუნიციპალური განვითარების ფონდი აკეთებს უკაცრავად ახორციელებს ამ პროექტს და ნოემბრის დასაწყისში გვეყოლება იქ გახსნიან. ნოემბერში კონტრაქტორი გვეყოლება და კარგად გავაკეთებთ ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღს ძალიან. ისე როგორც ბულვარს, მგონი ბმაშია, ხო? ეგ ორი ის არის, ხო? თუ აღშდები. კი, მაგრამ შედარებით ნაკლები, აქ 9 მილიონზე მეტი არის და სხვა. ბულვარს გავაკეთებთ ლამაზი, ძალიან ლამაზ რეკრეაციას მიიღებს ქალაქი ზუგდიდი. როგორც ბულვარის, ასევე ბოტანიკური ერთად ჩავალთ და დავთვალეთ. კარგი. იცი ჩემი სიყვარული. ბიუჯეტზე გადავალ მაშინ, რაც იყო ერთ-ერთი მთავარი თემა თქვენი პირველადი მოპატიჟებისას. საკმაოდ დიდი თანხები აქვს ინფრასტრუქტურის სამინისტროს 2018 წლის ბიუჯეტის გეგმაში გაწერილი. ხარჯები იზრდება და ეს გარკვეულწილად როგორც პრემიერმა აღნიშნა, უკვე ხარჯვით ნაწილზე ეკონომიკის ზრდის სტიმულირებისათვის იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. მომავალი წლის თქვენთვის მთავარი გამოსაყოფი პროექტი რა იქნება? ყველაზე მეტ ხარჯს რომ ეწევს. ზემოდან სავალუტო
ფონდის მისიის ამჟამინდელი ხელმძღვანელის ქალბატონი მერსედესის ხო იმასაც თუ დავადასტურებთ რომ გადახედვა ზრდისკენ ჩვენი ეკონომიკური ზრდისა 2017 წელს 4.3%-ზე ძირითადად განპირობებული არის და იქნება ინფრასტრუქტურული პროექტების ზრდით. შესავალი კარგი გაქვთ, გისმენთ. თავიდან ესე იგი საავადმყოფო ფონდსაც სკეპტიკურად იყო განწყობილი, ხო, ვერ გააკეთებთ, ვერ ისევ, აი, მოცულობიდან გამომდინარე. ყველაფერი გავაკეთეთ. ჩვენ უფრო ოპტიმისტურად ვართ განწყობილი კიდევ, იმიტომ რომ მე პირადად მგონია რომ 4.3%-ზე მაღალი გვექნება ეკონომიკური ზრდა 2017-ში. 5% იყო დასახელებული კერძო ბანკების ხელმძღვანელების მხრიდან, მათ შორის უფრო თამამად. 5%-თან მეც ვფიქრობ, რომ ახლოს ვიქნებით ძალიან 5%-თან. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა პროექტებს ვიწყებთ, ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში ამ ციკლში დაგეგმილი გვაქვს და აუცილებლად გავაკეთებთ ინფრასტრუქტურას ვაშენებთ შემდეგი 20-40 წლისთვის ქვეყანას რომ კონდეს მზა ინფრასტრუქტურა განვითარებისთვის. ამისთვის ხარჯავთ 4-პუნქტიანი გეგმის ერთი მიმართულება არის რეფორმის ფაქტიურად და ეს მიმართულება გვაბარია ძირითადად ჩვენ და 1000 კილომეტრამდე გზას ვაგებთ და წყალმომარაგებას და ნაგავსახველებს ვაწესებთ. 2018-ში იმიტომ მოუწია ბევრი ხარჯი, რომ პროექტები იმ ფაზაზე გადავიდა, როცა საპროექტო სამუშაოები დასრულებულია და 2019-ში, 20-ში და 21-ში არის 2018-ში რაც მოუწია, იმაზე ალბათ 70%-ით მეტი კიდე. თითქმის ორმაგდება ბატონო? 70%-ით მეტი. ჩვენ ესე იგი 2018-ში ვიწყებთ ყველა პროექტს ვიწყებთ. ეხლა ვართ ამ ფაზაზე, რომ პროექტირებების ფაზაზე ვართ. ყველა ეს ძირითადი ავტომაგისტრალის და სტრატეგიული ნაწილი რაც გვაქვს გზების მიმართულებით და წყალშიც რა გამზა პროექტიც გქონდათ, იმიტომ რომ წყალმომარაგება საკმაოდ რთული დასაპროექტებელია, აი წარმოუდგენელი არის ისეთი რთული დასაპროექტებელი არის დროის ამბავშიც და მოცულობის ნაწილშიც და ამ მიმართულებითაც დრო ჭირდება, ყველა ოჯახში არის ეს ქსელია გასაკეთებელი და ასე შემდეგ და დრო ჭირდება უბრალოდ სირთულე ყველა პროექტი რთულია ზოგადად ზოგი გარკვეული სირთულის არის ზოგი მეტის არის ზოგი ნაკლებიც მაგრამ დრო ჭირდება ამას ჩვენ ვახერხებთ რომ დაახლოებით 1 წელიწადში ცოტა მეტში ვახერხებთ რომ დავასრულოთ გზების ნაწილში დეტალური პროექტირება ყველგან და იანვარი, თებერვალი და მარტიდან დავიწყებთ სატენდერო პროცედურებს დაახლოებით 3 მილიარდი დოლარის პროექტებს ვაცხადებთ ამ პერიოდში და ეს ანუ მშენებლები გვეყოლება ზაფხულში, ზაფხულის ბოლოს, აი ეს ზაფხულის განმავლობაში ძირითადად უნდა დავაკონტრაქტოთ ძირითადი ნაწილი და პირველ 6 თვეში რის თანხის გადახდასაც ვაპირებთ, ეს არის ახალ პროექტებში, ეს არის ზრდა ჩვენი ბიუჯეტის, გამოდის 530 მილიონი დაახლოებით და უკვე აქტიურ ფაზაში რო შედის მომავალი წელი 2018-19 და უბრალოდ 19-20 და 21 წელიწადი უკვე არის ფაზა არის გახურებული მუშაობის ესე ვთქვათ და უშუალოდ აი ეს პროექტები რომლითაც ამაყობთ რომელი იქ ალბათ 2.5 მილიარდ დოლარს გადააჭარბებს 2019 კითხვის ანუ ის სკეპტიკოსები რომლებიც ამასთან დაკავშირებით ამბობენ რომ ეს ეკონომიკური ზრდის სტიმულირებისათვის გაკეთებული ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილია როცა ინფრასტრუქტურის სამრეწველოს ასე ეზრდება ხარჯები თქვენ არ ადასტურებთ და ეს ამთრობოდ პროექტის განხორციელება არა რა თქმა უნდა ეკონომიკური სტიმულირებას ეკონომიკურ ზრდაშიც მონაწილეობს და არა, იქ თავისთავად, მაგრამ მიზეზი ეს არ არის, ეს არის პროექტების განგზავა და შესაბამისი ეტაპი, რომელიც ახალგაზრდა. ეხლა თუ ამბობენ რომ რაღაც ცუდად ვიყავით და ამიტომ რომ ეს ნამდვილად არ არის, ჩვენ სულ 250 მილიონი 300 მილიონამდე გვექნება ზრდა წინა წელთან შედარებით წელს 1.260 მილიონი გვაქვს ბიუჯეტი წელს და ალბათ 1.300 გადავაჭარბებთ 1.320 გვექნება სადღაც დაახლოებით შესრულება ამ მიმართულებით ეს ხდება ძირითადად საერთაშორისო პროექტების ხარჯზე ხდება ეს გადაჭარბებები აქედან გამომდინარე 300 მილიონი არ არის ხელა ციფრი 300 მილიონით ზრდა რომ დავაბრალოთ იმას რომ აი და მაინც ამისთვის
გააკეთეთ, რომ დაქცეული იყავით და ამიტომ გააკეთეთ. ეს არ არის, ეს ნამდვილად არ არის. ეკონომიკა ყველა მიმართულებით კარგად მივდივართ. ეს სავალიდო ფონდი, როგორც გიორგი აღნიშნა, სავალიდო ფონდის ანგარიშიც აღენიშნა. ჩვენ ფაქტიურად რაც შევპირდით სავალიდო ფონდს. დღეს მოვასხერხეთ გიორგი კვირიკაშვილის ჩაწერაც პრემიერ-მინისტრმა გარდა იმისა, რომ თავის პოლიტიკურ გეგმებზე ისაუბრა, არ ვაპირებ საქართველოს პრეზიდენტობას, იქვე ტრადიციულ სტილში მოაყოლა, რომ 2021 წელსო მართლა ეს ამის გაგრძელება იყო გეპატიჟებით ავტობანის რიკოთის უველტეხილის მონაკვეთის სრულ დასრულებაზეო და ერთად გავხსნათო. რიკოთის თემა ჩვენი 4 ხეულის ყოველთვის ბატონ სეთურიძესთანაც საუბარში ამ დეტალებს კითხულობთ. ეს ვადები 2021 წელს. ანუ ეს იქნება სრულად რიკოთი არის იგივე სტრატეგიული პროექტი, რაც არის ანაკლის სპორტი. ეს ეხლა ეს ორი დიდი მიმართულება. რიკოთი არის ურთულესი პროექტი, უბრალოდ იმ კუთხით, რომ დროში გვაქვს 2021 წლამდე უნდა დავამთავროთ ეს თორე ხა 10 წელი რო ვაშენოთ და დავამთავროთ არ იქნება პრობლემა. და ეს პრემიერ-მინისტრმა ამ კუთხით 2021 წლამდე უნდა დავამთავროთ ეს პროექტი. რიკოთი არის დაახლოებით 90 ხიდი და 40 გვირავი, წარმოიდგინეთ ხა და ანუ სამუშაო არის და ეს არის დასამენეჯმენტებელი. როგვეუბნებიან რომ გვირაბს აშენებდით გორთან 10 წელიწადი. ეხლა ვაშენებთ გვირაბს დევდორის ხეობაზე, არის კილომეტრი და 700 არის, ცოტა მეტი სიგრძის დაახლოებით. დაიწყო ივნისი იყო დაიწყო და იანვარში უკვე გავლილი გვირაბი გახდა საჭირო. 600 მეტრით დაახლოებით როგორც მახსოვს. კი გვახსოვს. კი როგორც ვერ სამუშაო მოითხოვა. ხო, მართალია თქვა. გეოლოგიიდან გამომდინარე ვერ შევიდნენ იქ სადაც უნდა პორტალი ქონდათ და ამიტომ მოუწია გაგრძელება და მესამე პროექტს არ უნდა მოგვეწურებოთ. წელსავეული ახსენეთ. ეს მეორე მესამე რა არის? აქ უკვე ასთა სხვადასხვაობა არის შიგნით პოზიცია მინისტრის პოზიცია გვაინტერესებს. მე ვფიქრობ რომ ჩემი გადმოსახედიდან ნენსკრა და ეს დიდი ჰიდროელექტროსადგურები რაც ასაშენებელი იქნება და ნენსკრა მილიარდიანი რომელსაც საპარტნიორო ფონდი თუმცა გზებშიც ბევრი მიმართულება გვაქვს ასევე ხაობარაზეც არის ის მეორე ნაწილი აი ზოგი გუნდში და შიგნით ჩვენთან ზოგი ფიქრობს რომ თქვა გზების ნაწილი მაგრამ მე ვფიქრობ რომ რიკოთი ანაკლია და ნენსკრა იქნება ის მნიშვნელოვანი როგორ იქნება გამომდინარე საპარტნიორო ფონდი რო არის თანამონაწილე 10% თუ პროექტის მასშტაბურობიდან გამომდინარე მანდაც მონიტორინგი იქნება სამინისტროს აი როგორ არის მას კი ჩვენ სამინისტრო მაგმართულებით პროექტს ასახელებთ მასშტაბურობიდან მასშტაბ პროექტს ვასახელებ ქვეყანაში სტრატეგიულ პროექტებს ვასახელებ და არა მარტო ჩვენ მიერ განხორციელებულ პროექტებს და ანუ რასაც მონიტორინგს ვაწარმოებთ ანაკლია ნენსკრა რიკოთი. მართლა ისე ლამაზად და გზები დანარჩენი გზები ძალიან სტრატეგიული არის. წინასტუმარს გაგვიბრაზებ თუ არა და ძალიან სტრატეგიულია ასევე გუდაურს ქვემოთ გვირაბი რაც გაქვს იქ ხადას ხეობაში შევდივარ და ულამაზესი გზა იქნება. ავიც მე თავ ხოლმე და უყურებ ისეთ ლამაზად არის ეს ყველაფერი გაკეთე. ორი ულამაზესი დიდი ხიდი იქნება. მე თუშეთის გზა მაინტერესებს ყველაზე მეტად რომელიც კახეთის გზა, თუშეთის გზის პროექტირებაც მთავრდება და იქ მაღალმთაში უბრალოდ დროში ვართ შეზღუდული რომ სამუშაო დრო გვაქვს სეზონია ცოტა და საპროექტო სამუშაოები უბრალოდ ცოტა დროში გაიწერა ტურისტული მნიშვნელობა წლის ბოლოს არა თუშეთში გზას გავაკეთებთ უსაფრთხო გზას გავაკეთებთ რომელსაც მოვლით ზამთარ ზაფხულ ამის პირობას ვდებთ და ამას ნამდვილად გავაკეთებთ. წლის ბოლოს გვექნება დეკემბერში, იანვარში გვექნება დასრულებული პროექტი იქაც და გაზაფხულზე როგორც კი სამშენებლო სამუშაოების დაწყების საშუალება გექნება დავიწყებთ. რაც შეეხება ტენდერებს და მშენებლების არჩევას, ეს არის საერთაშორისო ტენდერებია სულ ყველა აბსოლუტურად, რაზეც მე ვსაუბრობ და ეს არის თავიდან ბოლომდე გამჭვირვალე, ამას ვაკეთებთ ჩვენი პარტნიორების მეშვეობით და პარტნიორებთან ერთად საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან ერთად და პირდაპირ თქვათ, პირდაპირ შესაძლებლობის წილი რამდენი იქნება, მოდი თქვათ ეს
benchmark-ი, რომელსაც არ უნდა გადავწყვეტ. პირდაპირ შესაძლებლობის წილი ამ პროექტებში ვარ 0. ჩვენ პირდაპირ შესაძლებლობები თუ გვაქვს, მხოლოდ გვაქვს სტიქიების დროს და გაუთვალისწინებელი ისეთი თუ ხდება, რასაც მოსახლეობას იმ წუთში ძალიან ხელს უშლის და გასაკეთებელია, მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ხდება პირდაპირ. ბოლო კითხვას დავსვამ, თუ შეიძლება თვალს ვადარებ ხოლმე თქვენ შეხვედრებს, რომელიც ყოველთვიური არის, რამდენადაც მახსოვს, სწორედ კონტრაქტორ კომპანიებთან, რომლებიც ახორციელებენ. ბოლო შეხვედრებიდან რა შეგიძლიათ პრობლემები გითხრათ, რა გამოწვევის წინაშე ვართ დარჩენილები? ჩვენ დინამიურად მივდივართ, ვცდილობ რომ სამშენებლო სექტორი წამოვწიოთ, იმიტომ რომ სამშენებლო სექტორი ახლა არის ძირზე ფაქტიურად. სულ ჯანსაღად, ფინანსურად ჯანსაღი სამშენებლო კომპანია ცალი ხელის თითებზეც ვერ ჩამოვთვლით, ანუ საკმაოდ ფინანსურად უჭირთ მათ, ვემუშავებთ ბანკებთანაც მუშაობთ, მათთანაც მუშაობთ, ფაქტიურად რეფორმა ჩავატარეთ შესყიდვების სააგენტოსთან ერთად და ჩვენი პლატფორმა დღეს შესყიდვების იმდენად გამართული არის ეს სპარომ სოფლიო ბანკი იყენებს მას და აზიის განვითარების ბანკს ქონდა ეხა ამ რამოდენიმე დღის წინ კონფერენცია კიდე და ჩამოყვანილი ყავდა მთელი მსოფლიოდან ის შესყიდვების სპეციალისტები და ისინი აგვირდა საკმაოდ კარგი პლატფორმა გვაქვს ჩვენს ფოქუსს ბევრი პროდუქტები დავამატეთ რეფორმაში მას გულისხმობთ რაც არ ქონდა და რაც გვჭირდებოდა მშენებლობაში რომ მოქნილი ყოფილიყო მშენებლებისთვისაც და სახელმწიფოსთვისაც პროდუქტის არჩევა და შერჩევა პროექტიდან გამომდინარე შევცვალეთ ტექნიკური რეგლამენტები ბევრი რაღაცა გავაკეთეთ ძირითადი რჩევები და ინტერაქციიდან მოდის ფილტრავთ უბრალოდ ყველა თავი არის ინტერაქცია რომ კონტაქტი გქონდეს და ძალიან კარგად მუშაობს ეს მშენებლების ასოციაცია ამ ასოციაციის მეშვეობით თითქმის ყველა მშენებელი უკვე გაერთიანებულია და ამ ასოციაციის მეშვეობით და ეგიდით ამ ინტერაქციას ადვილად ვახერხებთ და მათი ინიციატივები არის, ბევრი ინიციატივები აქვს და უმეტესობა რაც გასაკეთებელია, ყველაფერს ვაკეთებთ გვერდში. ინდივიდუალური პრობლემები შეიძლება ინდივიდუალური პრობლემებზე ვსაუბრობ, ყველას ერთად. სისტემური არ არის და შესაძლოა პროექტებს არ შეიძლება რომ არა, სისტემური არ არის. მდგომარეობა ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, რომ გაცილებით უკეთესია ვიდრე იყო ეს 2 და 3 წლის წინ და თუ გნებავთ შარშანაც, გაცილებით უკეთესი მდგომარეობა და წინ ვიდრე და გაცილებით უკეთესი მდგომარეობა იქნება კიდე ვიდრე წესალი მომავალ წელს. მადლობა. მონაგარი ცუდი არ არის, თუშეთის გზას მარტო ნუახსენებ, ეს შენი სუბიექტური დამოკიდებულებაა. 16 რიცხვი, 16 ოქტომბერი უნივერსიტეტის მეტროსადგური, 3 სტრატეგიული პროექტი, რომელიც გამორჩეულია პირადად რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრისთვის, საუბარია ანაკლიაზე, რიკოთის უღელტეხილის ესტაკადაზე და მესამე თემა მან ერთ-ერთი მეგაპროექტებიდან დაასახელა ნენსკრაჰესი, რთული ამაში წარდა ეთანხმო და ამაზე პოლიტიკური კონსენსუსი არის? კი. დარწმუნებული. გავაზე დიდი ჰესები, პატარა ჰესები ხო იყო რაღაც საზოგადოებრივი ჯაბასის მთავარი საგანი და პრინციპში მე მუშაობდი მაგ სექტორში და შეიძლება სუბიექტურად ჩამითვალოთ, მაგრამ მე ვთვლი რომ ეს ჰიდროელექტროსადგურები ასაშენებელია. კი, თქვენ პოლიტიკური კონსენსუსი არის მთლიან პარტიაში? გასთან დაკავშირებით. პარტიაში შეიძლება არ იყოს ახლა. პარტიაში. თავრობაში უფრო სწორად, ხელისუფლებაში. ნენსკრაზე კონსენსუსი არსებობს, დანარჩენი განსახილველი პროექტები, მაგ პროექტებს სახელმწიფო არ აშენებს, კერძო პროექტებია იქ. სახელმწიფოს ძალიან მცირე მონაწილეობა თუ იქნება. მადლობა ბატონ ზურაბ ალავიძე. ერთი მინდოდა დამემატებობა, ეს გზა თუშეთის არ არის, მარტო თუშეთი ხევსურეთში გადადის და იქიდან გადადის კიდე ყაზბეგში. აი, მეტის ვერსია. ზურაბ ალავიძე რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად ასრულებთ დღევანდელ გადაცემას. ხვალ-დილის 8 საათზე შევხვდებით, ქალების ნარატივს დაელოდეთ და დარჩით საქმის კურსში ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი მოვლენებისა. ხვალამდე.